მოგესალმებით ყველას. აი ერი რო კითხო არის მორწმუნეა. ამ რელიგიას რა დანიშნულება აქვს საქართველოში? ერთს უპავშენ ერთს კაცო. არაფერი არ გამოვა რა. აი რატომ არის რომ ჩემი ესეთი დაჟინებული ის არის ამ მარქს მადიდებლურთან დამახინჯებული მარქს მადიდებლურ ორგანიზაციასთან, იცით? ამან ყველაფერი ქართული რაც უდი ყო ამოიტანა ზევით რა და ნორმათ აქცია. აი ამიტომ არის ჩემი ეს რა. ეს ხო ღმერთზე არ ლაპარაკობს კაცო. ძირითადად ამან ამოყარა რაც ძლივს მი კომუნისტებმა მიავიწყებინეს და სხვათაშორის სწორი იყო რომ მიავიწყეს. რაც ცუდი უნდა გადააგდო. აქაუდა ტრადიცია ვარო რა, იქნებ ცუდი ეს ტრადიცია. რა ადგინა ყანწის ტრადიცია? აი ეს მართლმადიდებლური ორგანიზაცია მარქს მადიდებლურს რო ეძახი მე და მარქსი ნეგატიური კონოტაცია შემცველია ჩემს ლექსიკონში. აი მატერიალიზმი ესე იგი და ადამიანს რო განიხილავს როგორც რა როგორ გითხრა, აი ბაღლინჯოდან განვითარებულს. ბაღლინჯოდან. ამას უწოდებ მე მარქს მადიდებლობას. ესენი მარქს მადიდებლები არიან, არა ქრისტეს და მართალის მადიდებლები. მართალი ხო ქრისტე იყო და იმან ჩვენი ცოდვები აიღო და გაგვამართლა. ამიტომ როცა ადიდებს გამოსყიდული ადამიანი მართალს იესო ქრისტე იგულისხმება, სინონიმია იესოს იმ ხსნელის აღმერთისა, მართალი, праведники. ეგ არის ნაღდი праведники. მაგრამ რუსულიდან შემოვიდა ქართულში და православие არის. Права და права კიდე არის უფლება. რისი წაი და გაიგე. და მართლ, ესე იგი მართლ წესრიგის, აი მართლაც ადიდებს, აი ეგ სამღვდელოების პრავას. ეგ მართლაც რუსული სიტყვა უნდა იყოს, православие არის და ქართულად თუ გადმოვთარგმნით, მარქს მადიდებლობა არის ეგ. რომელსაც მარქს ადამიანი განიხილავდა და სამყაროს არა ისე როგორც ბიბლიაშია მოცემული. არამედ რაღაცა ბაღლინჯოდან, რაღაცა ინფუზორიდან, იარა ევოლუცია და მე მივიღეთ ადამიანი და ეს ადამიანში ჩავდეთ ესა და ზე ადამიანსაც ველოდებით ახლა, ხო? აი ეგ რას ქადაგებს ეგ ორგანიზაცია ეგ მარქს მადიდებლობა. ქრისტეს სიყვარულს ასწავლის ადამიანს და ადამიანები იმშვალებიან ამ სიყვარულით, მაშინ ხო უნდა ჩანდეს ნაყოფში, წირვა ლოცვებში არიან და ზიარებებში და ნიკოლოზობასაც მოგილოცავს, ქეთუშობასაც, კატუშობასაც და ჟუჟუნობასაც ეს თავკომბალები. აი იმიტომ იძახი, როცა თავში აქვს ადამიანს რომ ის მაიმუნიდან არის წარმშობილი, მაიმუნური არის ნაყოფი. და მთელი საქართველოს ნაყოფი მაიმუნური არ უიცოდეთ. ამიტომ ვიცი ხაბა მე დაჟინებული რომ ვაწვევი ამას, რატო ვაწვევი? რომ არ არსებობდეს მართლაც ადამიანის შეცვლა და ზღაპარია, მაშინ რა აზრი აქვს ამას? ქრისტიანობა სწორედ იმით არის საინტერესო, რომ ადამიანს თვითონ ქრისტე ცვლის, შენ კი არა ცვლის შენი კაი ადამიანობით. შენ არა ხარ კაი ადამიანი, გვეუბნება ღმერთი. და მადლზე ამიტომ არის რა, აი გამახვილებული ყურადღება. აი მადლზე როგორ ლაპარაკობს? ეს ნამდვილი ესია და რო უსმენს იქ ტიპები, თუ ეს ჩათვალეს, რომ ეს არის უბრალოდ ისე ზღაპარი, ისე ისეთი იქნები რა. რაც შეხვედი ადამიანი დებილის დებილი გამოხვალ იქიდან. ცნობები კი არ არის ქრისტიანობა და ცოდნის გამრავლება კი არ არის. ქრისტიანობა არის მეტანოია. ძირეულად აზროვნების ცვლილება და გულის ცვლილება. ესე იგი ადამიანის ცვლის ეს ცვლის და გამოცვლა არის სასწაული. ვერ დავინახავთ ამას. ვერ დავინახავთ როგორ იცვლება, მაგრამ ნაყოფით ხვდებით რომ გამოცვლილია. ამიტომ არის ნაყოფი ჩამოწერილი და ყველა ადამიანი თავისი გამოცვლილია თუ არა, ნაყოფით, თავისი ნაყოფით აფასებს ამას. ნაყოფმა დაადასტურა, რომ ამას სამუშაო აქვს. ეს ნაყოფი რაკიღა არის საპირისპირო იმისა, რაც სულიწმიდა გვეუბნება, სულის ნაყოფი ეს არ არის. ესე იგი, ფოფი კი არ უნდა დაიხალოს თავში. უნდა დაფიქრდეს და ისევ დაიწყოს ამაზე მუშაობა. და ნაყოფით კიდე უნდა შემოწოს. თუ კიდე გაჩნდა სურვილი, ქურდობის, მკვლელობის, მაიმუნობის, ვიგინდარობის, დააბადებული არ ახარ. და თუ ეს არ არის ქრისტიანობაში, ეს ჩვეულებრივი ერთი ჩვეულებრივი წიგნია და იმიტომ არის რომ არც არავინ არავინ არ კითხულობს. რა თმინდე, გარფლის მომცემი არ არის იტყვის ვიღაცა. ხო და მაქსიმცეში იმიტომ არ არის ყველაფერი კარგად შედარებით რომ ძირითადად დანატოვარ ეს საბჭოთა გაგება ადამიანზე სამყაროზე ყველაფერზე აი ეს მემკვიდრეობით გადმოეცათ სისტემა, სოციალისტური სისტემა, ეკონომიკური დარღვის კაპიტალისტური სისტემაში გადაჭდნენ, გადაჭდნენ თელი მოსახლეობა კი არა. აი გარკვეული ნაწილი და გაფუჭებული ადამიანები კაპიტალს აგროვებს და ყველაფერი თავისთვის უნდა. იმიტომ რომ იცის რომ სხვა ადამიანი მისთვის ღირებულებას არ წარმოადგენს. მან იცის რომ ყველა ადამიანი არის ინფუზორია და ეს განვითარდა და ის ჯოგი არა. ამიტომ ის ზემოდან უყურებს და განვითარებულ ადამიანს რატო უნდა დაუნიშნო პენსია მაღალი? მე ვინიშნავ, იმიტომ რომ მე ევოლუციის თეორიის თანახმად შენზე წინ წასული ვარ. შენ დაელოდე განვითარდები და მე აი როგორ არის ხედავ თეორია როგორ მოქმედებს. შეიძლება ყველას გაუკვირდეს, არა ვარ კომუნისტი. კომუნისტობა ხა სიტყვით კი არა, საქმეებით, ნაყოფით.
როგორ აჩანს ناقობში ჩანს რომ ქართველი ერი ეს ქრისტიანი ერია და პარლამენტი და ისინი ქრისტიანები არიან არა რა თქმა უნდა და აქ კანონზომიერება სადგილი აქვს ივანიშვილიც აღიარებს ევოლუციის თეორიას და ადამიანის წარმოშობას რაღაცა აფეთქებიდან და ბაღლინჯოდან იგივე აზრის არის შეულაშვილი რა გამოა მათ ხალხო არ გადამე ამათ მიყავთ პარადი ივანიშვილი სეკულარული ლაშქარი ყავს ამას სამღვდელოება და სამღვდელოებაში ცვლას ადგილი არ აქვს მოგდელი თუ რამე არ მოხდა შევა და დაბერდება მოკდება და გაწმინდავდება და საფლავიდანაც სასავლებს ახთენს სამაგრო სეკულარულში ეგ ისეთი ისაა რომ სეკულარში ცვლილება მიდის პარლამენტის წევრების მინისტრების ეს ცვლა უნდა მიდიოდეს და მიდის ამიტომ ვინ არის დამქვემდებარებელი სეკულარულში ივანიშვილი და ტრანსცენდენტში გავიდა ემპირიულ ტრანსცენდენტში ესე უჩინარი გახდა და ყველაფერი განტევების ვაცები არის ამის მეგობრები სამაგეროთ როგაგინებენ უზრუნველყოფილი იქნება მე რა ჩემთან არ მოვიდეს ლანძღვაგინება და შენ მიიღე ეგ ლანძღვაგინება შენ ეს როლი არჩიე ხო მართლაც ეგ როლია კვირიკაშვილს იმას მთელი მეხი ამათ დაატყდათ ხო ოცნებას დაატყდა მეხი ივანიშვილს კი არა ოცნება კი მოათრე ამ კაცმა დააფინანსა ყველანაირად შეკრა გადაარჩია შეიყვანა სანამ არჩევნებს დაიწყდა გახსოვთ სასახლის შეყარა ყველა ცალცალკე ყველა დაელაპარაკა მიუხედავად იმისა რომ ბევრმა აგენა ჩანაწერებიც აჩვენა თანაჩვენა ის შენხა ჩემს მართ ნაგავი ხო მე კიდე მაინც კარგს გაგიკეთებ შემოდი დაჯექი და დასვა გუბაზა თავისი ძალებით ვერასოდეს ვერ შევიდოდა პარლამენტში იმიტომ ეს არის ავატყოფი კაცი ავატყოფია ვერც ბერძენიშვილი და თავისი კანტორა ცოლით ვერ შეაჩუქა ხო ბიოგრაფიაში გაიტანა იმან რომ საგარეო საქმე და მინისტრი იყო არაფერი არ გაუკეთებია ფული გააკეთეს შეიტყაპუნეს მაგარი მაყუთები მოტეხეს ამ უსოფაშვილებმა ყველაფერი რაც მოასწრეს დააგროვეს პენსიებს გაიტანეს ჩუმად არიან არიან თუ კიდე დაამტკიცებენ ერთგულებას კიდე დაიახლოვებს ვიძინა მხოლოდ ეხლა ხალხიდან უნდა ამოიღოს ეს ალერგია ხო ხალხს ალერგია აქვს ამაზე ხალხს არასოდეს არ აურჩევია აგერ თეთრის 40 წელია ვითომ მაგას პარტია აქვს 2%-ს ვერ მოაგრო ამ კაცმა თავისი ძალებით ეხლაც ვერ რომ მიიღო მონაწილეობა საერთო არ ჩანდა ახე ბიძინა მოთხრა მე შეგიყვანე ძმა ო თუ შენ შენი შენობა წადი და მე არ შეგიშლი ხელს წადი და აგირჩიოს ხალხმა აჩვენა ბერძენიშვილი დარწმუნდა ხალხი ამას აირჩევს ჯერ არის მოსახლეობაში ლიბერალები ისეთ დონეზე რომ კაპკაისტები და ჯოისტები რო იყოს იქა და პოსტმოდერნისტული ლიტერატურა მაგის ადეპტები ცოტა არიან და ეგ არის 2% 2% მოქცევა ეს ვერ გაიზდება ხო გამორიცხულია ამიტომ წყნარათაც არის ეგადა ვერასოდეს ბიზნეს ვერ შეაგინებს შეგინება არ არის სწორი ხლა აი ვერ განიხილავს რომ აი რაღაცე საყვედური უთხრას ბიზნეს წყალობით შენ ძალიან კარგად ხარ არავინ არ გეხება ხო იტლი კიდე რაც გინდა გეხება ვინმე მართლმადიდებლობა გეხება არ გეხება თორე წესით მართლმადიდებლობა ხლა მთლიანად უნდა თუ დაცემა უნდა შეცვიდნენ ილიანოს უნივერსიტეტში და ეგენი უნდა გამოყარონ იქიდან მაგრამ მართლმადიდებლობა ამას არ გააკეთებს იმიტომ რომ ესენი შეხმა კოაბიტაცია არის ივანიშვილისა და შიოლაშვილის კოაბიტაცია არის იმისი ლაშქარი და ამჟლა კოაბიტაცირებულია მოსახლეობა დანარჩენები განწერულია გაყოფილია ერთი იქით მეორე აქით და მოსახლეობა აქეთ გმინდის ეს საწინდარი აყვავების არის მოსახლეობის ხალხო ნახეთ რა გააკეთა მარქს მადიდებლებმა ქართველების ის რაც ძველი იყო და ცუდი იყო დავიწყებას რომ მიეცა კომუნისტურ სივრცეში და კარგი იყო ის ამოატიპტება ამან და ყველაფერი გააწმინდავა ყველაფერი ცუდი ამათთვის უკვე წმინდა არის ტრადიციები დააბრუნდა ყანწის დალების დააბრუნდა ხო დააბრუნდა ქელეხები მკვდართან წმინდანები საფლავები ფანტაზიები რომ საფლავიდანაც გელაპარაკება კაცი და ზეციერ საქართველოსდანაც იქიდან გიყურებს შენი მიცვალებული და უხარია რომ კარგად ახარ თუ ცუდად ახარ და რა ვიცი როგორ არის არიციან მოკლედ ყავშირი არის რა ამიტომ სურათები დაიდეთ სანთლები დადეთ და ელაპარაკეთ საფლავიდანაც ადიან და ლაპარაკობენ ხო ეგრეა აი რა აღორძინა ამ თაკომბალამ და ეს მოსახლეობის განვითარების საწინდარი იქნება ეს რელიგია წარმართული რელიგია ყოველთვის არის კაცობრიობის თუ არა ერის რომელი ერთშიდაც ეს წარმართული რელიგია არის ბოლო ფინალი მაგისი არის აი ეს რაც ავსტრალიისა და ამერიკის ინდიელები და აბორიგენებს შეემთხვათ წარმართულმა რელიგიამ მიიყვანა ეს ხალხი ბოლომდე და გაატიტლა და დაარნენ და გადაშენდნენ ამიტომ წარმართული რელიგიის გაბატონება არის გაუბედურება მოსახლეობის და წინსვლა არასოდეს არ იქნება ეს არაფერთ არ შეიძლება გაცო. კომუნისტობას ვარ უთხარი და რაც კომუნისტობამ გადააგდო, ის ააღორძინე და ამას უწოდებ მორწმუნეობას. ეგ რა მორწმუნეობაა ხალხო? ეს არის ერის განადგურება ეგა თავიდან ბოლომდე. და სახეზე არის განადგურება. აი გულგრილობა, ნიჰილიზმი, აშკარად დაცინვა,
ესე იგი თქვენ არ მოგიმატებთ პენსიებს, არა ჩვენ მოვიმატეთ და შეიტანეს პირველი მოსმენით მიიღეს. და რამხელა თანხები ამებმა უნდა წაიღოს ბიუჯეტიდან. აი ბიუჯეტი საქართველოს როგორ გაიზარდა, ხო? 3000 ლარიდან 13000-მდე დაარტყა ხელფასი სამეულისა, პრემიერ-მინისტრი, პრეზიდენტი და პარლამენტის თავმჯდომარე. 13000. მინისტრები 11000. დეპუტატები 9450 ლარი. 150 დეპუტატი. მანდ ვიღაცა ამას ხმას არ მიცემს, ხელფასს ყველა მიიღებს ხელფასს. ფული არასოდეს არ არის ზედმეტი, ცით თუ არა. ზედმეტი შეიძლება საჭმელი იყოს და რომ აღარ მინდა, მაგრამ ვინმე სუთქვია რომ აღარ მინდა ფული? ვინმე სუთქვია რომ ეს ზედმეტი ეს ხელფასი? კაცობრიობის ისტორიაში ცით ადამიანი ვინმე ასეთი, აი ბოლო 30 წელი აღარ მინდა იქ ციგნებში დასულა. ადამიანის ფსიქიკა ღმერთის გარეშე. ღმერთი რო არგზავს, ვინმე სუთქვია ხელფასის მომატებაზე ვარი, არა ეს მე არ მინდა, არ მეკუთვნის. თქვენ იცით ასე და მე არ ვიცი. ესენი იყვიან ვარც. და ხო იცით რომ ზედმეტი არასოდეს არ არის ფული, ეს ტერმინი, აი ზედმეტი. ზედმეტი ეს რო თქვა, არა ფული არასოდეს არ არის ზედმეტი. ყოველთვის ფული არის გაკლია. სულ აკლია ადამიანს ფული. ხო ესეა. დაიგროვე საქაი რას გვატყუებენ ეს მაიმუნები. ამიტომ შეტევა ამ ორი მხრიდან უნდა განახორციელოს. ვინც ჯგუფი მოვა ახალი, კარგი. ესე იგი მთლიანად პირველი დარტყმა მაინც უნდა მიაყენო იმას ცნობიერება სად არის მიმული. იმიტომ რომ მართლმადიდებლობა არის დაქვემდებარებული კი არ არის მართლმადიდებლობა სეკულარიზმ. სეკულარიზმი დაიქვემდებარა მართლმადიდებლობამ. იმიტომ რომ მართლმადიდებლობის წიაღიდან გამოდის ხალხი და მეરે შედის პარლამენტში. და ყველა ვინც იქ გადის ანგარიშვალდებულია სამღვდელოებასთან. ჯერჯერობით ესეა. და ამის დადასტურება იქნება, აი რელიგიურ დღესასწაულებს ვინმე აცდენს თავრობა. აი ახლა რო იქნება რელიგიური რაღაც თეატრი, მარქსის დაბადების დღეს რო აღნიშნავენ. თქვენ არ გეგონოთ ეს ქრისტეს დაბადების დღე არის? მარქსის დაბადების დღეს აღნიშნავენ, სატანის დაბადების დღეს საბოლოო ჯამში ნახეთ იქ რამდენიმე თავრობის ყველა წარმომადგენელი იქნება. მერე მარქსისა და სატანის აღდგომის დღეს რო აღნიშნავენ, გონიათ ეგ ქრისტეს აღდგომა არის? აშობა არის. ეგეთ რამე არსებობს მანდ. სახელებს არგებლობენ. არსით ხო არ ჩანს ეგა. და როგორ ურცხვათ პარლამენტში ზის ერთი 30-50-მდე, ახლა მეგონა 45 არის მილიონერი. აი ეს ურცხვათაც ხატებენ ამ, აი კაპიტალიზმი მოიგეს. არა, ეგეც უნდა იყოს, აბა, მაგრამ ველური კაპიტალიზმი. ზუსტად ესეთი კაპიტალიზმი იყო რუსეთში 300 წელი რომანოვების მერე, რომანოვების იმაში და სამღვდელოება კავშირში იყო. დაიგრა, დაემხო ყველაფერი, ხო? არისტოკრატებმაც რო დაიჭირეს ხელში სანთლები და დარბოდნენ გიჟებივით ვითომ ჯურებს ისე ასე არის მანდაც არიჭირა 2 მეტრიანი სანთელი გამსახურდიას 2 მეტრიანი სააკაშვილს იმას საერთოდ თავი აიგდო რა შევარდნა საერთოდ მოინათლა ამას აზრი აქვს მაგ მონათლებს გიორგი დაირქვა ხალხი დააჩოქა და 10 წელიწადი სანამ არ იმღავლა ხალხმა წად სანამ არ მივიდა შიოლაშვილი და უთხრა წადი ხოლო შიოლაშვილს დაუჯერა ყანწიც მიუტანა შიოლაშვილმა საჩუქრად ეგ კადრი გახსოვთ იყო ტელევიზორში და არის არქივშიც იქნება და ვიდეო იმაში კომპიუტერში Facebook-ზე. აი ეს შიოლაშვილი იყო პირველი რა. ეს პირველი სიტყვა. აი ედიკასთან მივიდა და როგორ ვიცაცა ტყუპები, ერთი არსის ორი სახე არის, ეს სეკულარული, ეს კლერიკალური, ერთი ნაგავი არის, საფუძვეში სატანაა და საფუძვეში მარქსი. მარქსი ლენინი არის. აი მას ვერ გავწთით რა. ვერ გავწთით რა ერი არის ისე ქართველები, აი ბოლო 1000 წელი საქართველოს ისტორიის რო გადახედავთ, გაგაბიჟინებთ. ჯერ აი 1000 წელი რო განვიხილოთ, იქ დაღარ გავალთ. რო ტრაბახობენ, 400 წელი არაბების ხელში იყო. 300 წელი მონღოლები, 250 რუსების თითქმის. შეადარეთ რა, შევკრიბეთ ახლა რა არის ეგა. და რამდენ რაღაცას დაგვიტოვებდნენ ისინი, ხო? სიცხას აურებდნენ. რა ბაგრატიონები ჩვენ ვართ, რა რო წაიღებენ ტვინს. რა დგინდა ახლა მეფე ხარ არაბების იმაში და ტახზე რო წამომის კუპტი აქა. შენ ჩემთვის კაისრამის გააკეთებ? შენ ტახს გაუფთხილდები? ხო, ედიკა რო წამოსკუპტა იქა, ის ჩვენთვის რამის კაი გააკეთებ და იმიტომ რომ ვისამსახურში ხარ. და გაღწნა და გაათახსირა, მაგან პერიოდი უკვე კოლაფსამდე დარჩენილი პერიოდი ამან. ხო გაათახსირა. არ იყო და მაინც კოლაფსის მერე ეგეთ შემოგვაჭდა თავს და ახლა ბოლომდე დედაუტირა, ტერიტორიები ჩააბარა. ისეთი სიტუაციები შექმნა, რომ ტერიტორიები წავიდა. ბოლომდე აი სააკაშვილის ემები დაკანონდა. ამ ტულუმ რო წამოიწყო მე მაკედონელი მყავდა ესა თუ ნაპოლეონი. ეს ტულუზე ტულკაცი იყო რა. გააბრიყვეს ეგა. მაგას თავისი ძალებით მაგდენი ტვინი თუ არა აქვს, მაგას ეს ყოფილა დებილი. რომ შენ რუსებს კი არა, სომხებს ვერ მოუგებ ომს შენი ძალებით. ესე იგი ვიღაცა მუთხრა დაგეხმარები და გადააგდო. სად არის ამ ამერიკა დაეხმარა? თორე ომს რო წამოიწყებ ახლა სვისი ძალებით სიტყვაზე ვიცახი, მაშინ კარგი გააკეთე. თუ ამ ომით ჩვენ
გავიდოდით სოჩამდე და შემომთკიცებით ამერიკული თვითმფრინავებითა და ლიწილიწენით და რუსებს ყუითხვას ვასროლნებით. ოსებსაც ტყავს გავაძრობით, აფხაზებსაც მივაყოლებით. ეს სიცოცხლე დაპყრობითი ომი ძაანაი. რაჯობია, მაგრამ გავიმარჯვეთ და გავიფართოთ ტერიტორიები. ეხლა რა არის? სამარცხვინო წამოიწყო, დაგვემყო ყველაფერი თავზე და მეორე ხვეწრით და იმით გაგარმოდა ხალხი და რომ არა შუამავალი საფრანგეთიდან პირდაპირ ტანკი უკვე გაჩერდა მასთან რა, თბილისის მისაღებად. და დაახევნეს. პატრის წეს რა. ეს ომი იყო. და სააკაშვილმა რომ წამოიწყო, როგორ მოუშტვინე ასე მაღალდონეზე სხვანაირი ათარა, ვინ გაგაბრიყვა? დარწმუნებულიყავი რომ დაგეხმარებოდა. ისე რატო იწყო? და გადაირია კაცი, აღარელოდებოდა, მაგრამ სულ სხვა რაღაცა ქონდა და შემოვიდნენ და წები და მილეწმოვლეცას ოსებიც ვინ გაარჩევდა ახლა ყველასთვის ეს ყველა კავკასიელი გადასახარებული. კომარგონია და კავკასიაზე რა განწყობა აქვს ოსებს ეს ცნობილია ლიტერატურიდან, რუსული სლავფილებისაგან, ყველა რუსული ლიტერატურისაგან და მოაზროვნისაგან. კავკასია განეხილება რუსულ სივრცეში როგორც ჩამორჩენილი დებილი ერი. აი ეს უყურებს რუსი გინდა ჯერეთ გინდა რა. რუსის თავში ხა არ გინდა რა ეს ზღაპრები რა ეს პოეტები ჩამოდიან ტიციან ტაბიძე რა რას ფიქრობს ზლიერნი ამ ქვეყნის არის სათავეში ვინ წიან წერლები კი არიან სათავეში და ლექსა რო ლექსაობენ ხენკალზე და ლექსები ევტუშენკოს და იქ არსენი ტარკოვსკის კიდე რაღაცა თბილისში წვიმა და ეგეთი ლექსები ეგ არ მიდა მე ეს მეგობრობა არაფერს არ ნიშნავს თავარია ვის მიყავს ისა და კავკასიელზე გასაგებია ზოგ წერას პირდაპირ ძალიან ცუდი ჰქონდა კავკასიელზე ყველა არ იყო კარგად განწყობილი ლერმოტოვი მაგალითად არც პუშკინი გიჩდებოდა მაგაზე. რა რატო ვიტყვი? თავრობა ყოველთვის კავკასიეს გარკვეულად როგორც ჩამორჩენილი ველური ტომი და რუსები უფრო ცივილიზაციის შემომტანი. დღესაც ესეა. რუსში აქვს ცივილიზაცია ჩამორჩენილი ერებში. ყურუერი არის, რა ესე იციან მათ, რა უნდა დაელაპარაკო შე როცა მის თავში ქართველი არის როგორც დებილი. მოლაპარაკება გამოვა. აი რა მოლაპარაკებ მონა აი მომიცი რა შენ გიყურებს როგორც მაიმუნს და გინდა გაბრაზდეს ახლა ქართველი გინდა რა ეს ნაღდეთ ისეა ამიტომ ვერ შევაგინებ ახლა რუს თუ და გინებას დაიწყებ ჩვენი ერის მოთხრას დაიწყებ რუსი გასვაშია იმან სწორი თქვა თუ არა რა თქმა უნდა შერბილებული აა გადამხედოთ აბა ეს კავკასიური ფენომენი რა არის აზერბაიჯანელი სომეხი და ქართველი რა სიმციე არის რა ხარახურა ხალხი ხო კავკასკაი პლენიც არის გეთანა ხი და კავკასიაზე ფილმები არა გაგცნობთ. კავკასიური ლიტერატურა არა გაგცნობთ საკითხული ტოლსტოიდან, ლერმონტოვიდან ლექსები. კავკასიაზე ბევრია დაწერილი. ამანახეთ რა რა უწერიათ? რა თქვენდა ეს რაღაცა გაუთავებელი თავისქება? როგორც კიდე ვიმეორებ, როგორც ველური, ჩამორჩენილი, ნაკლებ ესეთი განვითარებული ერი, ესე აღქმებოდა რუსულ ინტელიგენციის სივრცეში კავკასია, როგორც ეგზოტიკური მხარე. მთები მოწონდათ, ხეობა, მაგრამ ადამიანი დებილი, ჩამორჩენილი, გაუნათლებელი, დაუბანელი და ტოლო. აუ ქართველი აუ თქვენ იყავით ტალახში მაკოდე ყველა სწავს თავისი მოკოტრიალე ტალახში მაგრამ აბა გადახედეთ ვის მეტი სივრცე აქვს დედამიწაზე სოფლიოში ყველაზე მეტი ხმელეთი ვის აქვს რუსეთს დაგაგინეთ რამდენიც კი ხო აქვს ყველაფერი მაგას აქვს ტყე რა ვიცი 8 საათი უნდა უფრინა ტყეს 8 საათი კი არა ლაგატკა რო გაისროლო ქვა შეიძლება ქუთაისში მოხდეს ქუთაისის თბილისიდან ისეთი პატარა ტერიტორია ჩვენი რამხელა სივრცე აქვს 12 საათათო სარტყელია აი ეს უნდა ტრაბახურდეს და შე რა გატრაბახებს ქვაბი გაქვს საცხოვრებლად. აქეთ გაიხედა სალიკლდია, იქეთ სალიკლდია. თუ თოვლი მოვიდა, კავშირი არ წყდება, თებში ხალხი ცხოვრობს, თოვლი რვა თვეა და დამთავრდა. ლობიო და ღორის ხორცი წკდებიან და სვავადდებიან. ტერმაჭამა თელი ზამთარი ლობიან ქონიანი პურები. აი მას ქვია ერი და რუსი ამას იტყვის რომ ეს მაგარი განვითარებულია. ეხლა ძლივს რაღაცა გლობალიზაციი ჩევედი და ტანსაცმელი ჩავია. წითელი კოლკოტკი დაჯდა ხალი და ევროპელი გონია თავი. მაგის ქვეშ რა იმალება ტვინში ეგ არის საინტერესო ატყეპილი როგორ ყველაფერი შეიძლება თუ არა ამერის გამო რა თქმა უნდა ბიბლიის თანახმად ყველა ადამიანის გამოცვლა შეიძლება ყველა ადამიანი აი ეგ არის სასიხარულო რა ყველა ისეთ დონეზე თუ ჩვენ ამას ჩვენნებით ავირჩევდა როცა ჩვენ ვეტენებით ხან რუსებს ხან ირანეს ხან ბიზანტიას ხან ესერი საერთოდ დამოუკიდებელი ყოფილა ოდის ესერი 1000 წლის მანძილზე ბაგრატონების 1000 წელი მე საქართველოს დამოუკიდებელი ვერსად ვერ ნახე. 400 წელი რო არაბებს ემონები და ტახტზე ხარ მეფე, შენ მეფე ხარ. 300 წელი მონღოლების ტაშმანდურზე რო დადიხარ და მონღოლი რო დაგინიშნავს მეფეს, აბერტი 4 წელი მოიყვანე ახლა ცოლად და დასვი. ხო დაუსვეს. ხო იყვას. და სახელებიც რო გამოიცვალა. აი რა 100 მეტრაბახები არ ამ საქართველოს ისტორიით, მითუმეტეს ეგ ხალხი წასულია. ეხლა ისტორია მე არ მინდა. მე მინდა აწმო. აი ახლა ჩვენ რა ვართ? არ გვინდა რა იქიდან არაფერი არ გადმოვიტანოთ.
იგი დანაფილი არ არის გადმო სატანე. ყანწით მოდიხარ და ხანჯლი და ჩოხით კაცო. აწმყო ცხოვრება გვინდა ჩვენ, აწმყო. აი ახლა რა ვართ ჩვენ, აი ვინა ვართ ახლა აი ამ წუთში. არ მეტა რა, დავით აღმაშენებელის დრო, არავინ არ იცის ეგ დრო. და ისტორიამ ჩაწერა, რომ შევისწავლე, იქ არაფერი არ იყო სასიამოვნო. კიდე кайრო მაშინ არ დავიბადე რა. მადლობა აღმერთს რომ იმ პერიოდში არ დავიბადე. იმ წარმართულ საშინელ იმაში. თან არ დაგავიწყდეთ. მთელი ეს ქრისტიანული ფორმა იყო. ქრისტიანი იყო და 400 წელი არაბი გეჭდა სახში. სასაულია პირდები და რამდენი დაგვიტოვა არაბული სიტყვები რამდენი ქართულ ლიტერატურაში? იცით რამდენი სიტყვები არაბული? მონღოლური გაქართველებული ფორმით. მაგას სპეციალური ტერმინი ქვია, როცა უცხო ენიდან სიტყვა შემოდის თან დამახინჯებულად და რო გააქართველე. მაკარონიზმი ქვია, ხო მაგას იტალიური სიტყვა არის. ლათინურიდან შესული. მაკარონიზმი. იცით რა არის მაკარონიზმი? უცხო ენიდან შემოგაქ სიტყვა დამახინჯებული იმით ფორმას აძლევ. მაგალითად, როგორც არის კიპიში. ნიკიპიშუი რუსული, ნუ ხიპიშობ, ქართული ფორმა. ეს მაკარონიზმია. ნუ ხიპიშობ. და კიდე ინგლისური რო შემოვიდა, კად მანდ უამრავი პერფორმანსები და რაღაცები, თვით ინგლისელი ვერ გებულობს ამ სიტყვას რო თქოს ქართულმა. ხო, რამდენი ინგლისური სიტყვაა, ხო? დავთაგეთ. ახლა ეს გვიტევს ჩვენ. და დაგვიტოვეს, ხო, ესეთი დაბინძურებულია ესე მონგოლებმა, არაბებმა. ყველაზე მეტი სიტყვები, ყველაზე მეტი ქართული. მაშინ დაგვიტოვა თურქებმა. მაგრამ ბოლოს თურქებმა, რა ვიცი, ერთადერთი გაგები და კახური ლექსიკონიდან მიხოს ლექსიკონით ვის არ გელებ გვიხმარეს თურქებმა. დატოვეს ნაბიჭურები, როგორც სიტყვა და ზვიად გამსახურდია. ეს მან თქვა სახალხოთ, ნუ გაბრაზდა. და ნუ წაიღო ქართველმა ტვინი ამ ქართველობით. ქართველობა კი არ გვინდა ჩვენ, ჩვენ გვინდა ცხოვრება უნდა ადამიანს რა ელემენტარული, ბიჭო, არ მეტა რა შენის ქართველობა, სამუშაო მიდა, ლუკმაპური მიდა, ოჯახი შევინახო რა კაცო, ეს მიდა, არ მეტა რა შენ რა ვიყავი წარსულში, რა დიდება გქონდა. ელემენტარული გვინდა რა, გამახჭობ, ნუ ამომხდის სულს და რამდენს ამოხადეს უკვე სული, ხო? ესენი მიდიან ისე და ერთმანეთს პარლამენტში აგინებენ და ეს ორი კომპლექსიანი, მელიაც ხომ ის არის კომპლექსიანი. და როგორ არ უხდება კომპლექსიან ადამიანს გინება რა. ესეც კიდე წნარი კაცი, ეს ბუნჩულა კაციც რა. შენი კეთილები რა. მე ღიმებოდა რომ უყურებდი ამ კადრებს რა. საწყალები, საწოდავები ესენი. ესენი ვინ არიან? მოსახლეობაზე მე ნუ ხმას უიღებენ რა, რომ ჩვენ ქართველები ვართ. გააჭერდი თუ ძმახა რა. ეს სანაგვე როდის გადაიგდება? იმ შემთხვევაში გადაიგდება თუ რაღაცა გარკვეული ერში მოვა. გარკვეული ჯგუფი აი ამ მავნე იმებს ისევე დაამუშავებს, გადააგდებს და მართლა თუ რწმენა არის და რწმენა ჭირდება ადამიანს, ნამდვილი რწმენა, სიცოცხლის რწმენას ეზიარებს, რომელსაც შეუძლია შეცვალოს ადამიანის არსით, აი ეს ვიგინდარული ბუნება. თუ ეს ვიგინდარული ბუნება დაიტოვა დიდიერი ხალხმა, ესეთი ერები გადაშენდებიან. ანუ რა თქმა უნდა მაგას ლაპარაკი, მეგონა ეს წარმართობის გზას დაადგა საქართველოს. და წარმართობა ცნობიერებითაც, ესე იგი ღატაკდება მოსახლეობა, გამოდებილდება და არის გამოთაყვანებული. აი მასიურად, აი თუ გადახედავთ, მოსახლეობა არის გამოთაყვანებული რა. და გარკვეული ნაწილი ევროპულ რაღაც იმაში ზიან, ინგლისურ და რაღაცა ისეთი იმით არიან და დაცინიან ამ ტრადიციებს ისე ზურგს უკან, მაგრამ პოლიტიკას ჭირდება და ამიტომ სათლით უნდა დავენახოთ გამოთაყვანებულებს, იმიტომ რომ დემოკრატია დამოკიდებულია გამოთაყვანების არჩევნებაზე. არჩევნებზე. ის არის შენი ამომრჩეველი, გამომთაყვანებელი და გამოთაყვანებული და თუ შენ იმას ცინიზმით მოიხსენიებ ესე და არ მიხვალ შიულაშვილი არ დაკოცნი, ის არ აღირჩევს შენ. იმიტომ რომ ფაქტიურად ამ სეკულარულ ხალხს ირჩევს კლერიკალური მრევლი. და ეს ხო იცით ეს რა არის? ასე რომ ანგარიშვალდებული ხარ შიულაშვილთან და იმ დამხაშებთან. ჩემი მრევლი, აი, შეულაშვილს აყავს მრევლი უფრო მეტი. უნდა არჩევნებში ამათ აქვს დიდი საუპირატესობა. ამიტომ უნდა დაენახო, იცი, მოდი ჩემთან ახლა. აბა მართმადებლობა, აბა ისა თქვი, აბა ეს, აბა მღვდლების სკოლაში. რატო ამაგას ლაპარაკი ჩემო კარგებო, ეს აი ეს არის ტრაგედია მთელი ქართული სურათსახეებისა და ჯერჯერობით აი ეს მატარებელი, ცხოვრების მატარებელი, რომელიც აი ინერციით მეკანება რა, არ აყავს ვატმანი. წამყვანი ესე იგი, მემანქანი არ არის. მიდის ინერციით მიდის. და როგორ ეტყობა საქართველოს, რომ ინერციული ცხოვრება არ, ინსტინქტური, ინერციული და თვით გადარჩენაზე ვის რა ხოში აქვს ისე იცხოვროს რა. აბა რაც მოგეპრიანება რა, როგორც გინდა. შერწყმული ამ ძველ კომუნისტების დანატოვარ ქურდულ მენტალიტეტთან, ქურდული ლექსიკონით და სიარული ჟესტიკულაციები, ძველ ბიჭურის ლაპარაკი. ესენი მოდის და მოდის აღორძინდა. აქ ახლა რა ვიცი, ის ახალგაზრდები რო სწავლობენ, რისთვის სწავლობენ, რა შეკეთებულა იმ ტარას მახათაძეს რო ვთხარი, ახალგაზრდები რა სიტყვა მეთქი და
25 წლიდან მოყოლებული 20 ყველა კომპიუტერზე ისო. გარდა არავინ არ არის. აფელი აღარ ინტერესებთ. ისე მაგარი გიპნოზია რა. ჩააჯდნენ ტები ცეკთან და ურთიერთობა დაკარგულია. ამიტომ რა კომპიუტერთან ჯდომას დიდ დრო მე აქვს ახლა წიგნი კიდე მოგეხსენება თუ სხვა გარემოს ითხოვს. წნარს, განმარტოებას და წიგნის კითხვა რუდუნებით ეს ერთ-ერთი დღეს ეს ფსიქიკა აღარ არის. წიგნის წაკითხვის ფსიქიკა აღარ არის. ძალიან ძლელია ეს სავალდებულო არის ინსტიტუტებში უბრალოდ კურსებს გაგატარებენ და ისეც ისე თორ ისე წიგნი არ უნდა წაიკითხო დამოუკიდებლად. ეს მარტო აი ბერძენიშვილის თაობა და ეგ ხალხია რომ ცოტა მაგით კოხტაპურწაობენ. და ბრბოს, გაუნათლებელ ბრბოს პირდაღებული უსმენენ. აი ეს რო გითხარით ის თამას ბუთხუზე. იმას აუდიტორიაში დებილი ხალხი ეჭდა. არც რუსული იცოდნენ, არც ინგლისური, არც ფრანგული. ამას რუსულად რაც ქონდა წაკითხული, აშკარად ეთყობოდა რუსული ლიტერატურის გავლენა. აი რაღაცა გახარებული რაც კი წაიკითხა, იქით აქეთ ამოიკითხა, რა გადაყვებოდა. ამან მოყვა წაკითხული ციგრები აქა-იქ. და რა უნდა თემა, მე მგონი ვერ გაიგებდა მაგას. ისეთი სისულელეები თქვა მეტი რომ შეიძლება და ხო დაამნებს ეს ადამიანს, ვინც არაფერი არ იცის და ერთ-ერთი სწორედ ის იყო, ვინც მოისმინა ესა და მე გამომიგზავნა და რამენაირად იმისთვის პასუხი მიმეწერა. ხო არ დავტოვებდი ისე? დააბნე ამან, იცი, დააკომპლექსა. და უცნაურია თუ ქრისტიანობ და ქრისტე, ბიჭო, აქ ვერ გამოიცანი ეს რა ზიალაპარაკი. თან ის თავისუფლების აკადემია რაღაც შეყარეს, ეს ხარახურა ხალხი. ეს ერთი რაღაც ჯგუფი არის. რაღაცა ლიბერალურ, რაღაცა მიდებულ მოდებულიც დავარქმევდი მაგ ჯგუფს, რომლებიც ზემოდან უყურებენ როგორც ეს სნობები და ესენი მაგრები არიან. არაფერს მოცემი არ არის, ესეც გადასაყრელია. იმიტომ რომ არასწორი ინტერპრეტაციებია. დაბნევას იწვევს მაყურებელში და საბოლოო ჯამში მსმენელს ისევ აკომპლექსებს. იმიტომ რომ ესენი რთულად ლაპარაკობენ, იმიტომ რომ არ ესმით საგანი. არ თვითონ არ აქვს ეს პრობლემა. ამოკითხულია იქიდან, აქიდან, ექიდან და უადგილოდ დაუკავშირებელია ყველაფერი ეს. გვარები იქიდან არისტოტელე, კანტი, ნიცშე, არაფერი არ ესმის კაცო. აი რა რისი მომცემია აუდიტორიისთვის აი ეს, აი არ მესმის. აი რა? ნაგავში ვზივართ, ეს რა თქმა უნდა, რა? აი რა პრაქტიკული ის აქვს ამას? არაფერი ისე რაღაც ესეთი სიჭკვიანის ისა რომ მეჭკვიანი ვარ. ჩვენ ეს გვაინტერესებს. ჭკვიან კაც დაუჯეთ და უყუროთ ახლა ჩვენ ჭკვიან. მე პრობლემა მე მაქვს, სენ სიჭკვიანი მე რა შემაწყობს? თან იხილავს პიროვნება, რატომღაც აი ილიას უნივერსიტეტში ესეთი ხალხი შეყარეს. მე რეგ რაღაც აკადემიები არის ესეთ და ვაკვირდები ვისა მიყავს იქ მონაზონობას თავი დაანება ნონახი დაშილმა დაჯდა და უციგნურ საზოგადოებაში ხალხი რომელიც კითხულობს ვერაფერს ეს რუსულად კითხულობს ფროიდი რაღაცებს და ამას ყვება ეს ქალბატონი ყვება წაკითხულ წიგნებს გამახსენდა საბჭოთა კავშირი რა რაც ნერვებზე მე ვიშლებოდი ლექტორები კითხულობდნენ წიგნებს ჩვენ არ ქონდა ის წიგნები წიგნებს კითხულობდნენ ისე მომეცი ეგ წიგნი და მე წავიკითხა და ჩვენ სხვა რამეზე მელაპარაკე კაცო ამის ანალიზზე როგორ გავიგო რა არის და აზროვნება მინდა ლექტორი მინდა მოაზროვნე და არა ადეპტი რაღაცა რომელიღაცა წიგნისა ისე ის დაბრუნდა დღეს სხვები ვერ კითხულობს ის კითხულობს თუ წიგნებია კითხვა ეზარება ადამიანს თუ კითხვა არ ეზარება წიგნი არ ითარგმნება მე ენას თავის ენერგია უნდა არის ეს ენა რუსული ენა ყველამ დაივიწყა ახლომახლოში ცივილიზაციის ის რაღაცა სარკმელი რუსეთიდან მოდიოდა ლიტერატურა. აბა ახლა მანდ არც თურქული ლიტერატურა შემოვიდა, არც ინგლისური. ძალიან ძვირი ღირს დასავლეთში ლიტერატურა. და გამოგზავნა, გააგზავნა ესეც ტრაფულებია. ვინ შემოგიტანს ახლა ეგ ბიზნესი აქ არ არის. ეგ წამგებიანია. თუ ვინმე მეცენატი იქნება, რომ აი გაჩუქოს რაღაც ბიბლიოთეკაში ეს წიგნები, მაგრამ გაყიდვაში რომ მასიურად წიგნები მანდ იყიდებოდეს უცხო ენაზე, ესეთ რამე არ შეიძლება. ეს არაფერი მომგებიანი არ არის. ამიტომ ისევ და ისევ ქართულ სივრცეში განმანათლებლობის როლი რუსეთიდან მოდიოდა. ესე იგი რუსული განათლება კი არა, რუსული ენის მეშვეობით, დავაზუსტოთ. რუსული ენის მეშვეობით მოდიოდა მაგ სივრცეში განათლება და ჩვენი ყველა ინტელიგენტი თავს რო იქებენ 19 საუკუნიდან მოყოლებული, ესე იგი განსაკუთრებით 20-იანი წლები, აი მანდედან, აი უნივერსიტეტის ესენი. იცით მაგათი ისტორია, ივანე ჯავახიშვილი, მელიქიშვილი პირველი რექტორი, საიდან არის წამოსული? რუსეთიდან. და გადმოიყვანა მოიზი და ივანე ჯავახიშვილმა ყველა ესენი რუსეთში მიმოფანტული ქართველები რომლებიც განათლებას იღებდნენ რუსეთში მე აგრძელებდნენ ევროპაში რაღაც გარკვეულად თუ ენა იცოდნენ მაგრამ ძირითადად მაინც განათლება რუსეთიდან მოდიოდა თერგდალეულები რა იყვნენ რუსეთიდან განათლებული ინტელიგენტები სიყრუეში და სიბრელეში შემოვიდნენ ტალახზელავდა ილია ჭავჭავაძე სკოლის მასწავლებელი რო იყო თუ მოსამართლე ერთ-ერთ კახეთის სოფელში გისაგავდა კაცი.
ჯერ ახლა რა არის თიანეთი და მაში რა იქნებოდა ხო? მაგარი სიბნელე ტალახი ასფალტი ხო ცდა ასფალტი მაშინ არ იყო და არაფერი არ იყო. უნდა აგელიზელა ტალახი. დღესაც ხო გლობალიზაცია, ინტერნეტ გლობალიზაცია არის. სხვანაირი არ არის გლობალიზაცია ჩერმანთ. ინტეგრაცია უფრო სწორად. დღესაც კი განათლება მაინც საშუალება არის რუსეთიდან. ინტელიგენტები მაინც ძირითადად რუსული ლიტერატურით უფრო არის განათლებული ბერძენიშვილი ვიდრე უცხოურით. უცხოური შეიძლება იცის და ორიგინალში წაიკითხო ხტავს რამე წაიკითხოს, მაგრამ ძირითადი განათლება რუსული ენის მეშვეობით. რუსული ენა თარგმნის ყველაფერს უცხოურს. აი მაგალითად რუსებმა თარგმნეს გულერმო ესეთ ფერერო არის იტალიელი ისტორიკოსი 1871 წელს არ დაბადებული და 950-იან წლებშია გარდაცვლილი 51 წელში თუ არ ვცდები. აი ფერეროს ციგნი რუსებმა თარგმნეს ჯერ კიდევ 1925 წელს და იყო პატარა ტირაჟით. და ციგნი არის რომის სიდიადე და დაცემის ისტორია. რომის იმპერიის სიდიადისა და დაცემის ისტორია. ერთ-ერთი საინტერესო ციგნია, ხუთი ციგნით არის რუსებმა გამოცეს ეს 1925 წელს პირველად და შემდეგ გამოიცა კიდე 1993 წელს სერია, აქვთ მათ ესეთი სერია ისტორიული მეცნიერება. მაგათ სერიები თუ ყარს გამოცო და ძალიან მაგარი გამოცემები აქვთ. ამ რუსებს ეს თარგმნეს არა იტალიურიდან, არამედ ფრანგულიდან. აღეთ რუსები თუ რაღაცას თუ ვერ ჩაუვარდა ხელში ის სათარგმნი, თქვათ იტალიურიდან საფრანგეთის ფრანგული ჩაუვარდა იქიდან თარგმნის. ყველა ვარიანტი ესე იგი, მაინც თარგმანი რუსულ ენაზე არის. აი რატომ არის რუსული ენა, ესე იგი, ვერ ვიშოვე ხო თქვათ ციგნი რაღაც მანქანების გამო, ორიგინალიდან თარგმნა, თუმცა ისტორიას რაც უნდა ახლა ორიგინალიდან თარგმნა, იგი არ არის პოეზია და არ არის ესეთი მეტაფორები, ხო? ეს ზუსტი ასე თუ ისე რაღაც გარკვეული მეცნიერების გარკვეული დარგი არის და ექონდებარება თარგმანს. ფრანგულიდან გავოცდი, რომ ეს იტალიურიდან კი არ იყო თარგმნილი, იყო ფრანგულიდან. და ასე შეავსეს და აღორძინეს და აცადრე იკრძალებოდა, მასიურად არ მიეწუდებოდა. მკითხველებს ახლა მასიურად არის მკითხველისთვის. ახლა მითხარით, საქართველოში პროცენტულად რუსული ბევრი მაინც ის. ესე იგი, რუსული არის, ფრანგული არის, ინგლისური არის. განათლება როგორ მიიღოს ადამიანმა, თან ცოტა გვაზეროს, ცოტა ჭეშმარიტებას. და რატომ არის ეს პრეროგატივა ვიღაც ფულიანი ხალხის? და ჩუმჩუმად ესენი რო ანათლებიან. მერე წაიკითხავს ესა და წაი და გაიგე ხა შემოწმე სწორად გადმოცემს იმას თუ არა. მე კი დამაბნელე და მე დამაბნელე. ამიტომ ნახეთ განმანათლებლობის პერიოდში ილიას სურვილი სწორედ ეს იყო რომ ჯერ წერაკითხვის ცოდნა, მერე წიგნების თარგმნა და თავად დაიწყო თარგმნა მართალია უმჭო რაღაცეები თარგმნა. ბუვიეს წიგნი რა ხა ბუვი რა ფრანგულ ლიტერატურაში ბუვი არის ათარგმნი იზამა მაგან თარგმნა ეგა. მაგრამ მერე უფრო შეეჭიდა მაჩაბელთან ერთად შექსპირს. და მაჩაბელთან ერთად ესეც რაც ხარში ედგა, მე განხეთქილება ჩამოვარდა და ეშმაკმა უწყეს სად გააქრეს ის კაცი. და დაითარგმნა ექსტომეული აი გამოცემებით პაპკლებ, ძირთად მაინც მაჩაბლის კუთვნილება არის ეს. ილია ჭავჭავა ალბათ მიბანებული თუ იქნებოდა. შექსპირის ტრაგედიები. ხო, სხვა მაგისმე არაფერი არ ვიცი, რას ვარჯიშობდა ის ალბათ თარგმანში ილია. გრძნობდა ესეც რომ ქართველებს ჭირდება უფრო ნორმალური ციგნებით განათლება. აი ძლიერი და არა идеოლოგიზირებული ციგნები. ხო, идеოლოგიური ციგნები იყო, ხო, რო ითარგმნებოდა კომუნისტების შემდგომ პერიოდში უკვე. ყველაფერი რო ითარგმნებოდა, идеოლოგიის იმაში გაატარებდნენ. და ასე გვთავაზობდნენ, ცენზურას ექვემდებარებოდა ლიტერატურული მხატული ნაწარმოებები, სადაც იყო თქვა ბიბლიაზე ლაპარაკი ან რაღაცა, ის ციტატები ამოღებული იყო. რობიზონ კრუზო თარგმნეს და სულ ამოიღეს ყველაფერი, სულ შეცვალეს იქ, რომ ის კონძულზე ბიბლიით არის და ბიბლიას კითხულობს. აა ესეთ რამე გავარიყო. ფილმიც გადაიღეს ეს მარქსისტული ლენური თეორიის რაღაც ილუსტრაციის რაღაც ის იყო ეს რაღაცა წარმოდგენა. ბიძია თომას ქოხი თარგმნეს და საერთოდ ამოიღეს მათ ყველაფერი ქრისტიანული რაც იყო. ეხლა შეავსეს. შეავსე ხელახლა რო თარგმნეს. და როცა იდეოლოგიას ეხლა რაც თარგმნება იდეოლოგიას აღარ ექვემდებარება. იმიტომ რომ რუსეთში აღარ არის იდეოლოგია. ყოვლის მომცველი იდეოლოგია იქ აღარ აქვს. არის უფრო ვიწრო რაღაცა სლავიანოფილობა ისევ არის აღორძინებული, მაგრამ ეს არ უშლის ხელს ამა თუ იმ ციგნის თარგმნას, თუ უკვე კაპიტალიზმი შემოვიდა და გამომცემლობა ეს ბიზნესის საქმე არის და თუ მოთხოვნილება არის, ოღონდ შენ მომხმარებელი იყოს და გამოუცემენ. თუ მაგალითად ერთი კაციც არის შემკვეთი და შეეკვეთას მიცემს არანაკლებ 100-200 ციგნისა, დაგიბეჭდავენ და გითარგმნიან. ოღონდ შენ ფული ქონდეს. ეგრე იყო ადრე, ცარიზმის დროს. და კითხულობდნენ ამას არისტოკრატები. მასაბნელი იყო. დღეს ახლა მცირე ტირაჟით გამოდის, რაც გამოდის, იმიტომ რომ ეს უნდა გასაღდეს პირველ რიგში, მაგრამ კითხულობენ.
და განათლება ისევ იქ ევროპული სოფლიო რაც მიღწევებია ყველაფერი რუსული ენის მეშვეობით შედის რუსულ სივრცეში. ქართულში არა. ქართველები გადაყოლილი არიან ჩაცმა, დახურვას, მანქანებს, დროსტარებას, ფშუტი-ფშუტენს, რესტორანში 8 საათი ჯდომას თავზე კაკაკუკი და რაც მთავარია ცეკვები. ფოლკლორი აღორძინ და გამონასკული ელასტიკებით გოგოები უკვე ტრაკის ქანაობით უკვე ცეკვებს ატარებენ, სუხიშვილებმაც მოუშტვინეს გამოკვართული იმეებით ქუსლებზე, აბა რაჭულის იმე ცეკვები. აი ეს არის ქართველები ამთარიან დაკავები. გააძღებიან, გააგჯებიან, წავლენ სახში და დღედაამე ფიქრო ვინ რა როგორ ფული როგორ როგორ აი მიდის როგორ იცი ხაპვა როგორ აიცი არაკანებივით შეესენ ამ ტერიტორიას ეს ქართველები და თავისივე ტოც თვითონ იჭრიან რაზეც ზიან და ამას ვერ ატყობენ და მოეძალა აზიიდან არაკანები რომლებიც ჩუმად არიან და ელოდებიან თავის მომენტს როდის გამოვლენ ესენი გარეთ ჯერ ჩუმად იბარტყებენ და უყურონ მაგათ და იმ გატელე გადაცემებში ალბათ кайფობენ ესენი თუ ვინმე ქართული ისწავლა ეს რა ქვეყანა არის და ჩვენ აქ კარგად ვიქნებით. ხო შემოდიან ზანგების უბანი არის. აი ბენდუკიძის ის რო დასახლება, იქ სუ ზანგები, იქ თურმე, იქ ყოფილა ზანგები. არის ჩინური რაღაც ადგილები. პლეხანოზე თურქების არის უკვე და აქითაც ბევრი თურქებია, დიდი ღომი თურქები არიანო შემოსულიო. მერე თურქები ზიანო და თურქს ხედავ მაღაზიასთან კალკულატორით ქართველი დაჭკით მეაგორებსო. მაგეთ ქართველი თავის ქვეყანაში მეორე ხარისხოვანია. ესე არ არის დასავლურ ქვეყნებში. ემიგრანტები არიან იქ დაბლა ცოტა შედა გერმანიაში ისეთ ქვეყნებში. და აი რო შემოხვედი იქ, აბა როგორ გინდა ხა? ჩემი მაზე ხარ ხო დამოკიდებული. სამუშაო პირობებზე და ასე შემდეგ. აი ქართველი პირიქით არის, შემოუშვა ემიგრანტი და ის მაღაზიის გამგეა. ქართველი ტაჭკას აგორავს. მოსახლეობაზე ლაპარაკი. ვისი ბრალი ესა? აი თავკომბალების, აი კოაბიტირებული რო არის მარქსის მადიდებლები და ეს ვითომ დემოკრატი დეფექტიანები რო ზიან პარლამენტში. ამათ ორი თხა ყავთ. ერთი ივანიშვილი ეს თხა და მეორე კიდე სეკულარული თხა, რომელსაც ფარა მიყავს, ეს არის ივანიშვილი და კლერიკალური თხა, რომელიც დაძველდა და დაბერდა შიოლაშვილია, მაგრამ ვაცი გამოუჩნდა ახალი შიო. ვინმე შიო ელიზბარა, ვინმე მუჭირი. არ მოწონთ და ისე წავიდა ეს. და რუსებთან მიბმა თითქოს და რუსებს ჩვენი აყვავება უნდოდეს. რუსებთან საჭირო გარკვეული პერიოდი ვიყავით და სანამ ევროპა ჩაკეტილი იყო და თხემაზე ვიჯექი და საერთოდ შორს იყო, იმიტომ რომ დაკეტილი რატო იყო? მეზობელი იყო თურქეთი. ვინ გაგიშვებს იქით ხო? სხვა გზა არ აქვს ჩვენ. ზღვაზე გახვალ შეიძლება დაგეცეს ოსმალები. 1453 წელიდან დაბრუნდა საქართველოს. კავშირი გაწყდა სინათლის. ეხლა ასეთი პირობები ხო აღარ არის მეგობრებო? და ჩვენ გინდა არ გინდა რუსეთთან დავიჭერეთ ურთიერთობა და იქიდან შემოდიოდა ეს სინათლე გარკვეული ჩვენ ინტელიგენტების იმის მაგრამ ის ინტელიგენტები ჩვენ ხალხს აბეჩავებდა. კარგად ესე ამომნებინა ვინც და ნამესტნიკებად დააყენა მათან. იქითკენ მიდიან ახლა ნახეთ რა საკეთებს რუსს არასოდეს ჩვენი პიროვნული განვითარება რამე კარგი ეს აღ ამორიცხულია. რანაირად ეს კავკასიას უყურებს როგორც გელაპარაკებით ეს არ მალავს არავინ ამას არავინ არ ჯირინოს კი არავინ არ მალავს და რა თმა და რომ მაგის ისაი ცოდოდაცემული ადამიანის ბუნება ერთმა ხო გვასწავლა რა დამპყრობელია და ისე აა კავკასიელი ეხლა რა აი როგორც უყურებთ აი როგორ უყურებთ თქვენ მაგალითად ქართველი როგორ უყურებთ თქვა დაღესტანელს როგორ უყურებთ მაგალითად რომელიღაც აულის იმას როგორ უყურებთ ჩამორჩენილი ხო არ მაგას თავი დავანებოთ როგორ უყურებს თბილისელი სვანს ომალუელს როგორ უყურებს მითხარით ხო აი როგორც აი არა ცივილიზებული აი ბნელი გოიმი არ უყურებს ესე რატომ გონია თქვენ თუ ესე უყურებთ თქვენ ტერიტორიაზე მაცხოვრებელ ქართველს როგორც გოიმი ჩამორჩენილი და მართლაც ციგნორია ისა ტალახში კოტრიალობს განუვითარებელია შუქი არა აქვს არაფერი არა აქვს და იმის მაგვირად რომ შენ ამოციო მისი ყოფა შენ იმას დაცინი რატო არ ეხმარები და რუსი რა არ შეხედავს ესე და ამოგწევს მაგლა წავიდა კომუნისტობა კომუნისტური იდეოლოგიის თანახმად ძალიან ძალიან ეხახვებოდა რუსებს ეი ყველა ტიპები გამოვიდნენ რა მართლაც დაბანა ასწავლეს ხო მოდი ვთქვათ რომ ეს რაღაცა რუსეთს კი არ ქონია ეგა რუსეთიდან შემოვიდა ევროპიდან იმიტომ რომ ახლა ევროპაა რუსეთის გარკვეული ნაწილი ევროპული ცივილიზაცია და თავის დროზე პირველ ენათ რუსები თაყლობდნენ რუსულ ენას ფრანგული იყო გაბატონებული მერე გერმანული დაუდგა გვერდში და ეხლა უკვე დაჩაგვარა ინგლისურმა ორივე ენა ინგლისური გაბატონა რუსულ სივრცეში რუსები უკვე ინგლისური ლექსიკონით არიან გაჭღენდილა დაბადების დღეებსაც ხანდახან მღერიანი ინგლისური იმას
და ისე ინგლისური ტექსტად დაბადების დღეს რო ულოცავენ ინგლისურად და რუსულად. რუსები ვერ გამინახენ, ინგლისურად ღერიან. და ან რუსული ტექსტით იმ ინტონაციას, ინგლისური ინტონაციას, ხო? Happy birthday to you. აი რა. რუსები იცით როგორ არის გავრცელდა? არ ამარტოა ყველა რამოდენიმე, ზოგადად მაგალითად ძალიან გავრცელებულია ესეთი რამე ის, აი, აკეი. ოკეი, მაგრამ აკეი. ყველა აი ინერგებს, მაკარონიზმი იქაც არის უკვე. ადრე ფრანგული იყო, მაგრამ აი ფრანგული რუსული ლიტერატურას გადახედავ ტოლსტოის იმას, ფრანგული არის სულ პერსონაჟები, რუსი პერსონაჟები ლაპარაკობენ ხან ფრანგულად, ხან იმას და ეს შემოდის ესე რა. კაიტონად ითვლებოდა ეგრეთ წოდებულ ზეპურ საზოგადოებაში ფრანგული ენით ყოფდა პრუწაობა და ბევრ რაღაცას ფრანგულზე გადასვლა, გადმოსვლა. თვით მწერლებიც ხომ? ტურგენევი მაგალითად ბევრ რამეს ფრანგულად წერდა. როცა სასიყვარულო წერილებს წერდა ეს იმაში, ის ფრანგულ ენას ირჩევდა. მაგრამ ხატურ ნაწარმოებს რუსული ენით წერდა. ასე იყო შუა საუკუნეებშიც. იქაც ლათინური ენა იყო ძლიერი და ირჩევდნენ პიროვნები, ტიმურ რაღაცებს ლათინურ ენაზე წერდნენ. მეტი არსენალი იყო, თქვათ ეთყობა გამოთქმის, ხო? ხოდა რუსეთში ეხლა რა მდგომარეობაა? ჩვენთან ეხლა ისევ დაბნელებულია თურქეთი არის მეზობელი, მართალია ისეთი ის მტრობა არა გვაქვს, მაგრამ მოდი ვთქვათ, რომ თურქეთი არ არის ევროპა. იქაც მოვიდა სულელი პრეზიდენტი და იქ ააღორძინა ძველი სისულელეები იქა. ისლამმა ისევ გაისა გაშალა ფრთები იქა. ხო, რაღაცა ანტიდასავლური უჭირავს, ანტიევროპული უჭირავს ამ თაპომბალა ერდოღანს და გაახარა ხალხი იქა რა. იმანაც ტრადიციები მიძინებული, რაც თავის დროზე ათათურქმა სეკულარიზირება მოახდინა მთელი ქვეყნისა. ხო, მთელი ქვეყნისა, ხო, ათათურქიდან იწყება ეს ყველაფერი, ეს სეკულარული და ლაიციზტური სახელმწიფო შექმნა მან ეგარი ფუძემდებელი თურქეთში. ამ იდიოტმა ამ პერიოდში იმის მაგალითად უფრო მჭიდრო კავშირი ქონოდა ევროპასთან და ეს მუსულმანობა გადაეგდო, მაინც ლაიციზტურია ქვეყანა და რა ჯანდაბადგინდა ეს მუსულმანობა ხალხის დასაბნელებლად, ისევე როგორც მართლმადიდებლობა ჯოგის დაბნელების ის არის. და მართლაც თურქი რო გახვალ სოფელში არის ბნელი რა. თურქულ სოფლებში თურქი არის ბნელები და არფელი არის ეს, ზოგმა წერა კითხოთ არის ეს. უფრო დაბნელდებულენ ათათურქს ისე არაბული ენა რო დაეტოვებინ, აი ეს არაბული დამწერლობა. ამასაც ძალიან პროგრესულად აზროვნებდა ეგ ტიპი და თურქებისთვის ის მაგარი ლენინი იყო თურქებისთვის, ხო? არაბული ენა შეცვალა ლათინურით და ამით ევროპულ იმას დაუახლოვა რა. ენით თურქები აი ანბანით ევროპასთან დაახლოებულები არიან. იცით რომ ევროპული ენები თითქმის დამწერლობა ლათინურია. თორე ესენი იყვნენ არაბული, არა მარჯვნა მარცხნა იყითხო. და გაადვილა ამით. ახე ამით აი ნაბიჯები გადადგა. ახლა იმის მაგერად რომ უფრო და უფრო მჭიდრო ინტეგრაციაში შესულიყო აი ესეთი მოშნი, ის არის ტერიტორიით და იმით, ხო? ამ ერდოღანის გადამკიდებ უკანარწავითნენ. საქართველოს იმის მაგერად რომ ჩვენ წინ წავსულიყავით ამ კომუნისტური რაღაცას ისულელის შემდეგ. ყველაფერში. დაავრუნდით ფესვებში რა. და ყავდა აქ კომუნისტებმა გამოგვიზარდეს გუბაზები, ოთარაშვილები. ზიან და ქართველობა და აი მართლმადიდებლობა, აბა გვართმევენ ჩვენ მართლმადიდებლობას და მართლმადიდებლობას კი არა მარქსმადიდებლობას თუ წაგვართმევენ, დიდი წყალობა იქნება. და როგორ უნდა წაართო ადამიანს, როცა შენ მოწამლული ხარ, ხო? აღორძინდა ხო, უფრო და უფრო ფრთები გაშალა ამან. უბნებში შეცვდნენ. მე რა ყველა ტლუბუდელი გახთა. როგორ მაგონებს იმ ცარიზმის რუსეთის პერიოდს საქართველოს რო შევიდა მაგ იმ იმპერიაში და იქ მღვდლები რასაკეთებდნენ რა. ფიზიკურად რო გადარჩენილიყო პიროვნება, ეგრევე შეაფარებდა თავს სასულიეროს, მღვდელი გახდებოდა და საჭმელი ჰქონდა, გამოყვება ჰქონდა მას და რა კარგად არის ტრაგიკულად აღწერილი სოლომონ მორბელაძეში, კალდიაშვილის ნოველაში ეს ამბავი. აზნაური რო ათხოვებს და სასულიერო მოღვაწე რო თხოულობს რომელიღაც აზნაურის ქალს, ქათამაძე, ქაიხოს რო ქათამაძეს ეს გლეხი იყო და ხო თქვა რომ ქაიხოს რო ქათამაძეს შვილი უნდა სწავლოდეს და მე აზნაური მორბელაძე სიმინს უნდა თოხნიდეო. ახეთ როგორი ის ხდება? აი ვინსაც შეაფარებს თავს, აი გარკვეულ ნაწილმა სამბრძოლებას შეაფარა თავი, ვიღაცება ვინც რუსული იცოდა რაღაცა ორი წიგნი წაიკითხეს და თავისუფლების ინსტიტუტში დურთეს თავი და თვითონ არც არიციან რას აფცელებენ და რას ბოდავენ ამ ლიბერალიზმით, ვერ გავიგე რასაწვევიან ესენი. რა არის ეს უშნოთ რაღაცა წიგნის წაკითხვა და რაღაცა ბოდვები? აი რასაწვევა ლევან ბერძენიშვილი რა. აი რა არის ხლა რა, ევროპელი არ იქნები არასოდეს, იმიტომ რომ ცხოვრობ იმაში აზიაში. აი რა არის ეს ევროპელობა გითხარი? ნუ შენ ხარ ევროპელი წესით, საზოგადო ერწმენით ხარ? არის ბერძენიშვილი ჯერათ რომ ევროპელია? ციგნების საკითხვა ბიჭო, ევროპელობა? მაშინ მე ამერიკელი ვარ და კანადელი ვარ, ციგნები მაქვს საკითხული აგერა კანადური ავტორების.
ერთ-ერთი ძლიერი ავტორიც მაინდებს აგრეთ ბიბლიოთეკაში კანადელის. კანადელი ვარ. რა უცნაურია ისე რა. აი ბერძენიშვილი ვერ გავიგე რასაცვება. განმანათლებლობას. ვერ ხედავ სიბნელეს. აი რატო არ მეატრელებ ამას და შენ თავიდან არ ამოიღებ იმ სისულელეს, რომელიც სისულელში იყავი. და აი ეს მართლმადიდებლობა როდემდე შეამოვნებს, რომ ეს ასე აბნელებს მოსახლეობას. ესე იგი გახარებული ხარ, რომ დააბნელოს იმან მოსახლეობა, რათა შენ გამოჩნდე ჭკვიანი ლექტორი. ეს ბნელი ვერ კითხულობს და შენ წაიკითხავ და მოუყვები და თან დაცინებ. აქ შეამოვნებს რა, ჯოქში რა, აი ამაღლებული რო ხარ. თუ თავში უნდა უთხე ეგეთ ხალხს რა. ახლა როგორ აჩანს წარმართული რელიგია, როგორ შეწყმული არის ქრისტიანობაში წარმართობა და როგორ ეშინიათ ამის თქმა. ხო? სანამ ქრისტიანობა ფორმალურად მან შემოვიდოდა ან სახელმწიფო დონეზე შემოვიდოდა, მან საქართველოსში იყო წარმართული რელიგიური წარმოდგენები. ისე არ არსებობს ერი, რომ რაღაცა რელიგია არ ქონოდა. ესეთ რამე დედამიწაზე არ არის. ეს ყოველთვის იყო, აი ბიბლიაში როგორ კითხულობ ჩვენ ისრაელელებს, იგი ეგვიპტე გაიხსენეთ. ეგ უამრავი ღმერთებია. რელიგიური წარმოდგენების აღასე უხვია. მე რა, ქანაანში სულ ყველას თავისი კერპები ყავს. ჩამოწერილია ქანაანში მაცხოვრებელი პატარა სახელმწიფოების ღმერთები ჩამოწერილი არის, ძველ დახტმას რო კითხულობდით, იქ განვიხილეთ ეგ საკითხი, ხო, იქ ბაალები, მოლოხები და ასე შემდეგ ჩამოწერილია, ხო? და ეს ერთადერთი ცოცხალი ღმერთი, რომელსაც ადამიანის დაბადების, აი სასწაულქმედების უნარი შესწევს. აი ამას დაყვება ისრაელელი და ამას ვარცეუნება და შემოყავს ისე წარმართობა. წარმართული რელიგიის გაბატონება ადამიანი ისრაელელი ისე დაეცა, რომ ამ დაცემის შედეგად წარმართულ სახელმწიფოში შედის და ეკვენდებარებოდა ტყვეთ არის ბაბილონში და უკვე იმ ბაბილონელ ღვთაებებს ზოგზოგიერთები თაყვანსცემს გარდა დანიელისა და იმ 50000 კაცისა, რომლებიც ბრუნდება ისე უკან. მაგრამ რა? რაღებულობთ? იქიდან წამოუღიათ უკვე და დამახინჯებული იუდაიზმი, შეიქმნა ახალი რელიგია. გადამუშავებული ვარიანტი აი ცოცხალი ღმერთის ეეხოვა უყვებოდა ამ ხალხს. უკვე იუდაიზმი. და გადაამუშავეს კარგად თელი რიგი რაღაცები, ხუთციგნეული მოსესი, შეიქმნა უამრავი რაღაცა მიმდინარეობები, ეგრეთ წოდებული მწიგნობრები. ამ მწიგნობრებმა იმუშავეს, შემდეგ აჩდა იქ რაღაცა მიშნა, იქ რაღაცა თელი ისენია რა, მოკლედ მან და სულ დაშორდნენ, მოკლედ ჭეშმარით ცოცხალ ღმერთს. და იესო ქრისტე ვეღარ შეიცნეს, რომ მოვიდა იესო ქრისტე. პარადოქსეცი, კი წიგს კითხულობ და წიგში წერია, რომ იესო ქრისტე უნდა მოვიდეს და შენ ეუბნები, რომ ვინახარო. რა ძალით აკეთებ ამასო, ხო? მათეს სახარებას როცა ვკითხულობ, ჩვენ ბერჯელ გითხარით, რომ მათე დაწერილი არის, ხო, ეს ორიგინალი მაინც უნდა ყოფილიყო ებრაულ ენაზე, არის ესეთი მოსაზრება, ეს ბერძნულად არის, ხო, ყველა, მაგრამ პირველად მაინც ყოველ შემთხვევაში ებრაელებისთვის არის დაწერილი. ებრაული ცნობიერებისთვის არის და იმიტომ არის ბევრი ციტა 600-მდე ციტირება ძველი აღთქმისა. და ებრაელი ერისთვის რომარი დაწელი ზუსტად იმ ესეთი კომპოზიციით არის გადმოცემული. ესე გენეალოგიას რო იწყებს რითი? აი როგორი იწყება? წიგნიშობისა იესო ქრისტეს ზისა დავითისა, ზისა აბრაამისა. აბრაამი დავითი. დავითის ტახტის მემკვიდრე ესე იგი. და უნდა ყველას გაეგუეს, რომ ყველა მიცოდა, ხო, ვის ელოდებოდნენ. ებრაელი აბრაამთან ასოცირდება, ხომ? ეს ისრაელი აბრაამიდან ჩამოყალიბდა და ყველაფერი ეს აბრაამი, ისააკი, აკობი. ამიტომ ნახეთ როგორი იწყება ეს იწყება, იწყება ადამიდან. ლუკა გვეუბნება ქვემოდან ზემოთ და ღმერთამდე ადის, ადამამდე მიდის ადამი და უფლისა. და ციტირებას ყოველთვის ახდენს ძველი აღთქმიდან ისეთი ადგილებისა, რომ ებრაელი ერი როცა ჯულში გასწავლიყო, ეჭვი არ უნდა შეპარებოდა, რომ დაპირებული მესია ეს არის იესო ქრისტე. და რა ტრაგედია, რომ ვერ შეიძლება და ჯვარზე გააკრეს. ასე რომ ისრაელი ერი, აი იმის ისტორიას რო ვსწავლობთ, ახლა გადმოდივართ ამ პარალელზე ჩვენ. საქართველოში ქრისტიანობა შემოვიდა, მანამდე წარმართობა, როგორც აღნიშნეთ, ყველგან არის რელიგია ყველა. ჩვენც ქონდა რაღაცა რელიგია, არც ვისგან, ეს აღწერილი არის ივანე ჯავახიშვილის პირველი ტომი ქართველი ერის ისტორია, წარმართული საქართველოს ისტორია, ძალიან მაგვი ამ წიგს მე მგონი აღარავინ აღარ კითხულობს, ეცე ავიწყდებათ. რა ღვთაებები იყო საქართველოში, რას მისდევდნენ, როგორ ქრისტიანობა რო შემოვიდა, ეს შეერწყა მას. და მოდი ვთქვათ, უფრო დომინანტი წარმართული შეხედულებებია ქრისტიანული ფორმაში, ვიდრე პირიქით. ფორმა იყოს წარმართული და არსი ვთქვათ იყოს ეს კიდე დასაშვებია არსი ქრისტიანული. ფორმა არის ქრისტიანული, ესე იგი ფორმის ის გამოიხატება, ეს თუმცა ძალიან უჭირთხომე. უფრო აი მეტყველებაში ხა, არტიკულაციით, ხო, აი ქრისტე, ქრისტიანები ვართ. ქრისტიანობის ფორმი წარმართული რელიგია უფრო ასეთ სისტემატიური სახე მიიღო მაგან. სისტემატიკცა. ხო, არავითარი ქრისტიანობა არ შემოსულა. ქრისტიანობა
რო იცოდეთ, უნდა იცოდეთ ბიბლია, ქრისტე უნდა იცოდეთ. ამანდიდან მიხვდებით, მანდ რა ქრისტიანობა აკაცო. რა ტრადიციები, რა კავშირი აქვს ახლა ქრისტიანობასთან? მოოჭული ჯურები ბენიტალიებამდე როგორ აქვს ჩამოკიდებული მღვდელს და თავზე ჯურის ქუდები როგორ აქვს წითელი და დარბიან გიჟები და წვერები. აი, რა კავშირი აქვს არმესმის რა? მასე დარგოდა პავლე? პირველი ქრისტიანებია ხო ჩვენი სანიმუშო? პირველი ქრისტიანების ყოფა ცხოვრება უნდა ვისწავლოთ ჩვენ. მე მათი მენტალიტეტი, მათი რწმენა უნდა გავიზიაროთ ჩვენ. მათი შეხედულება სამყაროზე, კოსმოსზე, ადამიანის ურთიერთო ეთიკაზე, იმათი კაცო. ამათი ამედან ხო არიწება ქრისტიანობა შეულაშვილით. ქრისტიანობის დაწყება შეიძლება საქართველოსთან კაცო, არ გამაგიჟოთ რა. ქრისტიანობა უნდა დავიწყოთ ქრისტედან. საქმემოციკულდავი უნდა ვიცოდეთ კარგად. აი პირველი რა, როცა ჩაეყარა საფუძველი ამას. რომელ ქვეყანაში სად იყო, ვინ იყვნენ პირველი ქრისტიანები? ებრაელები. მე რა წარმართებში გავიდნენ. როცა ქრისტიანობაზეა ლაპარაკი, ეხლა ვის ეჭრა ძალიან დიდხანს, ვის უჭრა რომელ ენამ გაიტანა უფრო ქრისტიანული ლიტერატურა და ქრისტიანული თეოლოგია და ისინი რომელმა ენა რომელმა? ხო იცით, ეს ინგლისური ენა და გერქვას ქრისტიანი და შენზე წინ ვინც ამაზე ძალიან ბევრი იმუშავა, მაშინ როდესაც შენ იყავის 400 წელი არაბების ხელში, 300 წელი მონღოლებში, 250 წელი რუსებში, კაცო, ხო უნდა გადახედო იმ ხალხმა რა გააკეთა? მე-16 საუკუნე რეფორმაცია დაიწყო. მე ამ ინგლისური ენის მეშვეობით რამდენი რამე დაიწერა და უკვე პირველობა ამან აიღო ხელში ქრისტეზე. არავის არც ერთ დენას იმდენი არ უმუშავია რამდესაც რამდენიც ინგლისური ენამ. თვით უცხოელი, ესე იგი წარმოშობით უცხოელი ინგლისური ენას სწავლობს და ინგლისურად წერს ციგნებს ქრისტიანული სოფხედულების შესახებ. რა გავაკეთეთ ჩვენ? არაფერი, არაფერი. ქრისტიანობა მანდ არ შემოსულა ხალხო, არ ყოფილა მანდ ქრისტიანობა რა. ბევრგან სადაც შევიდა უკან გაიხმეს, უკან წავიდა. აი უკან მიდის უკა ქრისტიანობა გერმანიიდან. მოდერნიზაციას განიცდის ქრისტიანობა ბრიტანეთში. საერთოდ სულ გადააკეთეს, გადაკეთება მიდის უკვე. ამერიკაში გადაკეთება, კანადაში საერთოდ სულ ზღაფავს. და სახეზე რა არის? ტოტალური დამონება მოსახლეობის. გაჭირვება. ახალი ფორმა არის მონათობელური საზოგადოებისა, სადაც მონები არ ეწოდებათ. დემოკრატია დაარქვეს, თავისუფალ ადამიანს არის გატანჯული რა. და ვერ ხდება. ეცამლების მეშვეობით შეუყარეს ეგრეთ წოდებული გაჩნდა ახალი ტერმინი, თქვა დეპრესია და ანტიდეპრესანტები. და ჩაულებრივი რაციონი იწყება ანტიდეპრესანტების მიღებით. რაზეა ლაპარაკი ხალხო? და გასართობის საშუალებები. ტოტალური გართობაა პლანეტაზე. ყველანაირი ისენია ჩემპიონატები. საზამთრო ოლიმპიადა, საზამთრო ოლიმპიადა, მსოფლიო ჩემპიონატი ფეხბურთში, მსოფლიო ჩემპიონატი, ევროპის ჩემპიონატი ფეხბურთში, სამხრეთ ამერიკაში ყოველ წელიწადს არის რაღაცა. თან გლობალური ხასიათი აქვს ამას. ზამთრის ხოკეი, ზაფხულის ყალადბურთი, რა ვიცი, მოკლედ აი გადახედეთ რა ხდება. მე ყველაზე მეტი ფული სადიდება შოუში. ყველაზე ფულიანები ვინ არიან? სპორტსმენები. თვით მსახიობებსაც გაასწრეს უკვე. მეტყვი ამან უკან დაიწია. ახლა ვიღარ იღებს ახლა ისეთი აპარატურაა რაღაცას, ვიღარ ნატურალური იმებს ვიღარ გადაიღებს. სერიალები და რაღაც დეკორატი იმებში გადავიდა პავილიონებში ამბები. ციგნები, ციგნები ვიღას უნდა ახლა რომანების კითხვა. არ გამოდის 20 ტომეული რომელიმე წერილის აი გამოდა და აბეჭდა რაღაც რომანი ახალი. არაფერი არ გამოდის. იმიტომ რომ წამკითხველი აღარ არის. აა მომხმარებელი დაიკარგა. ადამიანი არის, წერაკითხვა იცის. ხო ინსტიტუტი დამთავრებულია, მაგრამ წიგნითთან ესა ცნობიერება, ეს სპეციფიკა დაიკარგა. იმიტომ რომ წიგნი შეიძლება გაგიკვირდეთ, ცნობიერება ვისთანაც ხარ დიდხანს, ან რასთანაც ხარ, აი საყალებს ცნობიერებას. კომპიუტერთან რო დიდხანს არის ადამიანი, ცნობიერებას აფორმებს და წიგს ვეღარ წაიკითხავ რა. თამამ ჩატარები. სულ სხვა რაღაცა უნდა რა წიგს რა, სულ სხვა რაღაცა, სხვა განწყობა, აი სხვა ის ჭირდება. უსტანოვკა რუსულად ეს განწყობა ქართულად ხო? რომ კარგად გაიგოთ განწყობა არ აგებიოთ დიმიტრი უზენაძისას. უსტანოვკა, მაგრამ ხო არ რუსულ ტერმინს. აი ეს დაკარგულია, აი დააკვირეთ ახალგაზრდები, კითხულობენ. იმიტომ რომ დიდი რაოდენობით არის ინტერნეტ სივრცემ დაიპყრო ესა და მოკლე დაიჯესტური ისენია, აი ვიკიპედიებისა და ეს გვაძლევს ყალ წარმოდგენას, რომ ჩვენ ვართ ცოდნეები. ცოდნე კი არ ვართ, ინფორმაციას ვატარებთ ჩვენ. თან ჯიბეში გვაქვს ინფორმაციის ძალიან დიდი ესეთი საწყობი, აი მობილურისა და მის მეშვეობით. აზროვნება დაიკარგა. და თუ აზროვნება არ არის, შენ ვერ გაიყვები რა ხდება რა. თვალისა და ყურის ყოებაში ხარ. შენ ვეღარ აზროვნებ. და მატრიცის თეორიით და ალგორითმებით რო უდგები ახლა ლიბერალიზმის, ჰუმანიზმის პრობლემებს იხილავს, აი ეს ბუთხოზი, ეს სწორია. აი მატრიცა და რო იხილავ ესეთ რაღაცას, ნიჩსეს იმას და კანტს და რა განსხვავება შენსა და მარქსისტებს შორის? მარქსისტებიც რაღაც თეორიით, მარქსისტული თეორიით იხილავდა ყველაფერს. თეორიებით კი არ უნდა გამიხილოთ ასათვისაგან, ჩვენ ღმერთით უნდა გამიხილოთ. ამიტომ საჭიროა ჩვენ ცნობიერება გაფორმებას თუ ექვემდებარება, გაგვაფორმოს ვინც შექმნა იმან და არა
ადამიანმა, არა სატანამ. ვინც შექונה, იმან უნდა გაგვაფორმოს, ვინც გაგვაჩინა, იმან უნდა გვასწავლოს. ხო ესეა? გაგვაჩინა ღმერთმა სამყარო. ხო და ინსტრუქცია, აი იმან გვასწავლოს რა. მისი სიტყვით მოხდეს ჩემი ცნობიერების ფორმირება. რაღამ ადამიანს სატანით, მარქსით და მატრიცებით და ფროიდის თეორიებით მიდგომა ყველაფრის, ხო იცით, რაღაცა თეორია მიიღებდა აბსოლუტურ სახეს და იმით იხილავდა ყველაფერს. ფროიდმა ხოლმე გააკეთა. მთელი ლიტერატურა განიხილა თავის თეორიის საფუძველით. მოკლედ გაატარა ამაში და ყველაფერში ხედავდა ამას რა. ეს იქნებოდა ხატულ ლიტერატურა თუ სახვითი ხელოვნების ნაწარმოები, ნუ არქიტექტურას მიადებდა. ახლა შეიძლება არქიტექტურას ეთქვა მაგალითად გოთიკური ტაძრები, მას ეთქვა რომ ეს არის თქვა სიმბოლო პენისის, ფალოსის, ან აღლა რომელიც წვეტიანი. შეიძლება ეთქვა, მე არ წამიკითხება არქიტექტურაზე მაგას თუ აქვს რამე, ესე მაგრამ ფერწერაზე და იმაზე ამბობდა, რომ ფერწერულ ტილოებს იხილავდა კომპლექსების თეორიაზე დაყრდნობით. და შემოიტანა მაგან ეს თეორიები, ელექტრასი, ოიდიპოსის, აი ეს თეორიები და უნივერსალური სახე მიანიჭა ამას. და ძალიან ბევრი რომ ამ თეორიას წაიკითხავს, ისე შეკაიფდება ნონახი და შელივით და დამიწყებს ახლა ფროიდმა, ესა თქვა, ფროიდმა ისა და ფროიდით ბლიბელის განხილვა, ფროიდით ამით. შედალოცილო. ამ უტვინო კაცის აბსოლუტიზაციას რო ეწევი და ამით ხილავ ამას, აგერ ქრისტე აიღე და ამით მოახდენენ. ადამიანი მაინც რაღაც თეორიით იხილავს ყველაფერს. ან მატერიალისტია და იმაში გაატარებს ყველაფერს, ან მატერიის რომელიღაც ერთი მოწესრიგებული თეორიული საფუძვლებს წაიკითხავს და იმით მიუდგება ნიჩსესაც, კანტსაც, ჰეგელსაც. თვითონ ახლა იცოდეს კანტსაც რომ მოიშინოს, ალბათ გააბიჟინებს და რა თქმა, ან ნიჩსე ხო გადაირეულდა, მუთხუს დაახჩობდა რა თქმა მაგარ რა. ერთ ციტატა ადგილს გეტყვით რა თქმა მაგაცო. ნიჩსეს აქვს ნაშრომი ასე უბნობდა ზარათუსტრა, ქართლად ასე თარგმნა, და გავარი ზარათუსტრა. და ძალიან ალეგორიული, სიმბოლური ისენია და ფრაგმენტებია. ნიჩეს ცნობიერება დისკრეტული ცნობიერება იყო და სისტემატიკოსი არ არის. იგი აფორისტიკის უდიდესი ოსტატი არის. მერე ნიჩე კლასიკური ფილოლოგიის პროფესორი იყო და ძალიან დიდ გავლენას განიცდიდა ბერძნული ლიტერატურის. ტრაგედია კომედია. ეს იყო ამის აი სუბთელ ცხოვრებას გასდევდა ამას. ხო, მისი დიონისური და აპოლონური საწესები. არა ცნობიერი ცნობიერისე. მოკლედ ეს იყო კლასიკური ფილოლოგიის პროფესორი, მასწავლებელი, ბერძნული, ლათინური. და ანტიკური კულტურა იყო ამის სანიმუშო. როდესაც ეს კაცი ამ კუთხით ესე ჩაიდო, ხო? და ყველაფერს ესე ყურებს, მისი სტილი წერისა არის უფრო ლიტერატურული, ვიდრე მკაცრად ფილოსოფიური. უფრო მხატვრული ფორმას ირჩევს და პარადოქსალური გამოთქმების დიდოსტატი არის. აფორისტიკის და ძალიან მაგარი ნიჰილისტი არის. ნიჰილიზმი როგორც ფილოსოფიური რაღაც ესეთი ტერმინი ამ კაცმა დაამკვიდრა. რა არის ნიჰილიზმი? ლათინური სიტყვა ნიჰილოს და ნიშნავს არაფერი, არარა. არაფერი ღირებულება მისთვის არაფერს შინაარს არ ატარებდა. და ამან მთელი კლასიკური ლიტერატურა, კლასიციستური და მანამდე არსებული ლიტერატურა, ფილოსოფოსები სულ ყველა გადახაზა. და ასე მოახდინა მან აი ესეთი ღირებულებების გადაფასება. რაც ცნობიერებაში გაბატონებული იყო, იმას შეუტია. მაგრამ თუ იყო გაბატონებული, თქვა სოკრატე, ამოატრიალა სოკრატე. რაციონალიზმი მიუღებელიო. და დაამათრახა დაწყებული სოკრატე, დეკარტე, ვაფშე სულ ყველა გადაუარა. იმიტომ რომ ნიჩსე თვითონ არის წარმომადგენელი ირაციონალიზმის. ეს არის ვოლუნტარისტი, ხოლოდ ირაციონალური იმის. ესე იგი, გარკვეულ გავლენას ეს განიცდის შოპენჰაუერისას. მანამდე შოპენჰაუერი იყო ასეთი. შოპენჰაუერი უფრო ცოტა სისტემატიკოსია, მხოლოდ მხატვრული ლიტერატურის გათვალისწინებით, მაგრამ ეს ამასთან სისტემა არ არის. სულ აფორიზმებია. აი ეს გამონათქვამების წყება ესე იწყება რაღაც საერთო სათაურით, მაგალითად, ხიალური მეცნიერება. გადაშლილი წიგს და პარაგრაფი პირველი, რაღაცა ორი აბზაც, პარაგრაფი მეორე. სულ შეხედულებები არის. ეს სამყაროს მოვლენას უყურებს სპეციფიური ხედვით, თავისი ხედვით. საოცარია რატო მივიდა ნიჩე ამ დონეზე და მისი ცნობიერება სად არის. რა არის ეს? მე-19 საუკუნეშია დაბადებული და მე-20 საუკუნის დასაწყისში გარდაიცვალა. შემოკრათო არა მე-20 საუკუნემა გარდაიცვალა. 1900 წელს. მაგრამ აწარმოებების აფორისტიკული მე თუ გავიაზრებთ და რაღაც გარკვეულ რაღაცა მონახას შევქნით, რაღაც ამოვიღებთ აზრს, გავიგებთ რომ ეს კაცი თლიანად ძველ კლასიკურ ღირებულებებს საერთოდ უარყოფს და ამკვიდრებს ახალს და განსაკუთრებით ამის ცენტრში არის ადამიანი. ესე იგი, ეს უტევს კლასიკურ ღირებულებს და მათ რიცხვში კლასიკურ ღირებულებში გათვალისწინებულ რელიგიურ შეხედულებას, ქრისტიანობას. პიროვნება ღმერთი ქრისტე ამისთვის არის მიუღებელი. თლიანად ეგ
ამასთან ამ ბრძოლაში ჭიდილში ჩამოყალიბდა როგორც რაღაც ფრაგმენტალური მოაზროვნე, მე ასე უწოდებ. ეს მოაზროვნეა ხოლმე დისკრეტულია, მაგიტომაზე დაწყვეტილი, მოწყვეტილი, ვერ გაიგებ რა უნდა. იმიტომ რომ მისი ცნობიერება იყო დაავადებული. მას ფსიქიკური აშლილობა ჰქონდა და გარკვეული გაგებით ყველა მწერლას, ფილოსოფოსს დიდი ალბათობით ავტობიოგრაფიული შეხედულებები აქვს გადმოცემული. ამიტომ იმაც არ უნდა გეტყვი. იესო ქრისტეს ავტობიოგრაფიული ცნობები არ აქვს. ეს ღმერთია. აი რატომ არის ჩემთვის ნომერ პირველი იესო ქრისტე და ბიბლია. სხვა დანარჩენები რაც არ უნდა ჭუიანი იყოს. მაინც თავისი ტკივილებისა და ვინც გულწრფელია, ვინც გულწრფელია. მიმბაძველებს არ ვაპარავ. ესენი ყველა წერს თავის პრობლემებს რა. ფროიდმა თავის პრობლემები ამოიღო და განაზოგადა და უნდა რომ ყველა ასეთი მოათავსოს. არა ბატონო. შენ რა ღმერთის ადგილს იკავებ? ასე მოვიდა ნიცშეს. ნიცშე ყალიბდება როგორც მეცნიერი იმ წრეში, რომელსაც იძლებოდა მამაკაცების წრეში არ არის აღზრდილი, მამა გარდაეცვალა, ყავს დები. და რატომღაც აპეკუნობა დებმა იკისრებს და უფროსი დები იყვნენ და ამ კაცს აკომპლექსებდნენ. პროფესორაც დიდნენ და ჩამოყალიბა ვერ განთავისუფლდა ამ იმისგან. აი ამ შეხედულებებმა მიიყვანა აზროვნება ჩამოყალიბდა და მთელი რიგი პრობლემები მან ჩამოასხა თავის ამ შეხედულებებში, რომლებიც ფრაგმენტალური სახით არის. და ბოლოს მივიდა და წერვალზე დაახურა ესეთი ნაშრომით, როგორც არის ძალაუფლების ნება, ნების ძალაუფლება. ადამიანს რო აქვს მისწრაფება საერთოდ ყველა პატარა, აი ყველა ადამიანი ქვია პატარაში, თუნდაც მონაში, მას სწრაფვა აქვს ძალაუფლების ხელში ჩასაგდებად. ესე იგი მისი ნება იბრძვის, ილტვის ძალაუფლების ხელში ჩასაგდებად. აი აქ გაემიჯნა იგი შოპენჰაუერს, რომლის თანახმადაც შოპენჰაუერთან აბსოლუტურად ბატონობს ბოროტი ნება და ადამიანს აზრი რა აქვს, სათავეში ხარ, დაბლა ხარ, ყველანაირად გადაგდებული ხარ, უსუსური ხარ, პესიმისტური ხარ, თავის მოკლოსაც აზრი რა აქვს. ვოლუნტარიზმის რაღაც ნაწილები წამოიღვა მან, მას ნაშრომი აქვს შოპენჰაუერის სამყარო ვითარცა ნება და წარმოდგენა. ეს აიღო ირაციონალური ნება და შემოიტანა ადამიანში და ჰუმანიზმის გვეცხადება. ეგზისტენციური ისენი გაერთიანა, ეგზისტენცია გულისხმობს ადამიანის არსებობას. და აი ამ კაც რა აწუხებს ახლა ძალიან უბრალოდ და გასაგებად რო თქვა ტვინი რო არაურთ არავის. და პიროვნება არის ადამიანი. ეს ჯერ ადამიანი. დაიბადა ადამიანი. იზრდებოდა ოჯახის წიაღში, მამა გარდაეცვალა და ქალების იმაში აღიზარდა. ბევრ ამას უკრძალავენ. იმ კლასიკური სისტემებით ღირებულებებიც დიდენ, რომელი ღირებულებების ადეპტები დედა და დები იყვნენ. აი რას აუჯახდა ნიცშე და იგი არის პროტესტანტი იმ სივრცეში, რომელშიც გაიზარდა. ის არიღებს იმ ღირებულებებს, რომელი ღირებულებებსაც ატარებს კი მეუბნებიათ დედა, დები და ასე იღზდება ის. გადაბარგდა ანტიკურ სამყაროში და დაიწყო ამის კვლევაძიება. რატომ ჩამოყალიბდა ეს ღირებული თავის დედაში და დედებში და საერთოდ სახელმწიფოში? რაც იყო გავრცელებული. და გარკვეული გაგებით ამან რომ დაიწყო განათლება, მეცნიერება, ეძებდა რას ეძებს ადამიანი? ჩიხიდან გამოსავალია თითოეული ჩვენთაგანის. შეიძლება ღმერთის გარეშე ეს გააკეთოს ადამიანმა. და როცა რელიგიური სულისკვეთება მე-19 საუკუნეში, მაგრამ ხედავს ნიცშე თავისი ინტელექტი აღემატება ამას, ხედავს იმას, რომ რელიგიური იმაში ციფიერებაა გაბატონებული. ამიტომ აღმოჩინე ესეთი რამე, რომ ღმერთი არ არის მოკვდა. ესე იგი ადამიანი ღმერთზე თუ აიღებს ორიენტირებს ჩვენი საქმე შავათარი, იმიტომ რომ ღმერთს არ არის მოკვდა და მისი ზარათუსტრა სწორედ ის ზეკაცი არის, რომელიც განმარტოებული მთაზე ცხოვრობს, ჩამოდის მეორე ჯოგში და იწყებს ამ აიმეს გავრცელებას. და ერთ-ერთი ასეთი სიარულის დროს შეხვდება ქალი და ეუბნება ამ ზარათუსტრას: ვისთან მიდიხარო? ქალთან მივდივარო. მაშინ წეპლა არ დაგავიწყდესო. აი ეს ადგილი ბუთხუზმა, აი ამ ხელაში შესავალი გავაკეთე. ბუთხუზმა, აი როგორ უყო როგორ განმარტა მატრიცის თეორიის თანახმად, აგ აზრს, აი ცირა აზრი აქვს ამასო? მაყურებელს მოცენელს ეუბნება. ეს ისე კი არ გავიგოთო, რომ ქალიო, ისა მა ქალთან მიდიხარ და ქალი დამამცირებელი საგანი კი არის და მათრახი გჭირდება იმის, ესე კი არ გავიგოთო. აქ მატრიცის თეორია შემოიტანა, ფილოსოფიაში არის მატრიცის თეორია, მეტრიქსი, ეს ლათინური გერმანული ის არის. ამის ახსნას არ შეუძლებ ახლა თქვენ ნახეთ მე ეს რა არის. სიტყვა სიტყვით ნიშნავს მატრიცი მატრიქს საშოს, საფუძველს. იხმარება და ასე როგორც ლიტერა, როგორც ყალიბიც. და გარკვეული გაგებით ფილოსოფიურ თეორიაში და შევიდა ექსა და მათემატიკაც სარგებლობს ამით და ამ აფორიზმს უყურეთ როგორ განმარტავს. ესე იგი ინტერპრეტაცია ხდება მატრიცის თეორიის ზედაპირობით. რას გულისხმობს, რომ პარალელურად რასაც რეალურად წერს პიროვნება, ამის მეორე წასაკითხის საშუალება არსებობს და ის უნდა დავინახოთ. და ახლა
ესე კი უნდა წაიგითხო, რომ ქალთან რომ მიდიხარ პირდაპირ გაგებით, წკეპლა კი უნდა უტყა ქალს. თურმე ქალთან რომ მიდიხარ, უკვე ბუთხუზი იძახის. შენ უნდა ეს წკეპლა უნდა გაიბერტყო, გაიწკეპლო თავი, იმიტომ რომ ის ქალი სუფთა არსება და სანამ შენ იმასთან მიხვალ, შენ თავი უნდა გაიწკეპლო. ნიჩზე რო ადგეს დაახჩობდა ბუთხუს რა. გაუცხდებით ადამიანი რა არის არა? ამუტენო შეიძლება კონტექსტი მოგერიზო. აი ესეთი ხალხი არის თავისუფლების ინსტიტუტში შესული. ამ აკადემიის ლექციებს რო გვიკითხავენ და ერთი ნაწილი ამას გვითაყვანებს ამ ახალგაზრდებს, მეორე მუდიდესი შიოლაშვილმა გამოათაყვანა ერთად აღებული საქართველოს სახელმწიფო. აი ერთს და მეორეს რო გავიკითხოთ, რამე განვითარება უწერია? დაველოდოთ ბატონო, ხები დამაყარეთ, თუ განვითარებული სახელმწიფო იქნება და მე წილი არ მქონდეს. აღნო ეს რა არის? ეს რა არის? რა ბიზნეს თუ ეს? რა ბუთხუზი, ეს ბუთხუზი? მანდ რაღაცა ყოფილიყო და ჩემი ქვეყანა მინდა და ჩემი ტერიტორია იყოს და მოკლედ გავდეთ რა ქვეყანა, რატომ არ მიდა? ამ ბუთხუზის ბოდვები, სმენელი, უფრო გამოთაყვანდება თუ გაიგებს რაღაც. ამას ევროპა ასე ეს. ევროპა ხო დღეს კრიზისია. იმიტომ რომ ქრისტეს ვარი უკეთ. ნელ-ნელა და ინერციით მიდის ეს კაია. შეესია ტარაკნები და დანაგვიანება იწყება. ევროპა თანდათან დიდ სანაკრეს ემსგავსება და წყდებიან ამ გაწმენდით. უფრო და უფრო იზრდება ზეწოლა აზიდან, იმიტომ რომ დემოგრაფიულად აზია შეჩერება შეიძლება. მოკლედ რაგე, უკვე 1.3 მილიარდი უკვე ჩინელია. 1.4 მილიარდი. ინდოეთი დაეწია, მაგრამ რა დაეწია? 1.2 მილიარდი ის არის. პაკისტანი 300 მილიონს უკაპუნებს სულ მალე. სულ წარმართული ქვეყნებია. ინდონეზია 250 მილიონი. გადახედეთ მაგ როგორ დემოგრაფიასაც რა. ისინი გაარღვევენ თავიანთ ჯებირებს, გარღვეულია და სად მოდიან? მუსულმანის გაქრისტიანება აღარ არსებობს. მაგრამ ქართველი 1600 წელია ვერ გაქრისტიანებს. მუსულმანი როგორ უნდა გაქრისტიანდეს? ეს ხო მატყუა რა, გვატყუებს რომ ამით უნდა იყვითონ დევნიან რამე და თავშესაფრების მოძებნა. მაგრამ უკვე ამ ნიშნით აღარ იღებენ, იმიტომ რომ ევროპა ქრისტიანული აღარ არის, აღარც ამერიკა და მათ თავს ეხა ქრისტიანი მინდა აქა რელიგია, ჰუმანიზმი. ჰუმანიზმის პრინციპი. ამიტომ მე ჩვენი გამუსულმანებული ქრისტიანული ჰუმანიზმი თუ შეეტენება და ეტყვიან რომ არა ორთოდოქსალური მუსულმანობა თუ გაცვალე და ორთოდოქსალურ ქრისტიანობა შეხვდეს, მე არ მაწყობს და თავშესაფარს ეძებ და ეს ხალხი ესენი გინდა კიდე რა, ესენი ვაკლია. აქ არც ერთი მუსულმანი არ არის ქრისტიანი. არაფერი, კაი ცხოვრება. არასოდეს არ წამდა ქრისტიანულ სივრცეში ღმერთი როგორც სუბიექტი და პიროვნება, მათ არავის არ აქეცნება. მან წმენ არის ტრადიციები, ისტორია, ეროვნება და ენა, მამული, აი ეს და ამის დამცველი არის ეკლესია და ვინც რომელი მთავრობაც ამას თქვათ შეებრძოლება, ჩვენ ეკლესიის ფარზე დავდგები და სააკაშვილს იმიტომ მოუჭარ. ამიტომ იცის ყველა მორჩილი უნდა ვიყოთ აი მარქს მადიდებლების წინაშე და არიან მორჩილები. ეს გზა არის დაუპის გზა, იმიტომ რომ პატარა ერია და გავნათურდები თვითებს აზია. ის აზია მანდაც მოაწყდება და მოასკადა თურქეთი. 80 მილიონია, კარები მოშლიკინებულია მანდა და შემოშლიგინა და არც ენა აინტერესებს ისწავლო. არ ჩენიც დავით აღმაშენებლობა და არაფერი. დავით აღმაშენებლობა პროგრესია სტამბულის პროსპექტი დაარქვეს. მაღაზიები აქვს და ქართველები შემშრომელებად აყვანელი. თქოს თავიანთ სახლში გზრდნენ თავს. ეს რიში ბრალია, ხო იცი? რაც ევროპას მოვიდა, ქრისტიანობა სხვა მახინჯა. თუ არასდროს არ მიგირია. ამიტომ ღმერთი შემოგისებს და არაკანებს. გაჭირებაში ჩაგაგდებს. მადედან აიყრები და გადაიყრები. ხო გაიდენებია ყოველთვის, აი თაობა მოდის ყველა კაცის გარე. მიუხედავად ჩაგედელია. უმშევარი ახალგაზრდებმა მიეცემათ საშუალება გაიქცევიან და წოლობილი მან კიდე სხვები შემოდიან. ზოგი ყდება მან, ზოგი ახალგაზრდები გარბიან. შემოდიან სხვები. 50-100 წლის მერე რა ვიცი ახლა. მომაკვდავის ერების სიაში ხო გითხარით არის საქართველოს ხუთეულში პირველ ადგილზე. მომაკვდავი ერები ჩამწერილია ვინ უახლოეს 50-100 წლის მერე გარდაიცვლება ერები. ადრეც ხო გარდაიცვალნენ ერები, აი შუმერები, აქადები არ არის. ძალიან ბევრი ერები, აი ბაბილონი ისინი, ამდენი ხო? ამონიკელები, მოაბიტელები, ესენი არ არიან, ეს ერები იყვნენ და აღარ არიან. გარდაიცვალნენ. და მართლაც არის, რომ ერები გარდაიცვლებიან, ერები. სულკი ავიქრებით კაცო ჩვენ და ამერიკელი სულკი არ იქნება. სანამ დედამიწა არ უწერია, ის ერები არ შეიძლება იყოს და იყოს ჯერჯერობით, რასაც ხედავ და არის აი ინდოელები მოდიან და არიან და არიან. დემოგრაფიულად იზრდებიან. ჩინელები, ასევე არის ისრაელიერი, აი, როდესაც არის ისრაელიერი და ამას სექტორი არ უწერია. ერთადერთ ერთზე შემიძლია თქვა, რომ ამას სექტორი არ უწერია. იმიტომ რომ ის დაპირება ღმერთმა, რა თქმა უნდა, შეასრულოს ამერთან. შეიძლება პრობლემების წინაშე დადგება, ყველაფერი ის კი არის, მაგრამ ერი როეს მომაკვდავი ერების სიაში ისრაელიერი არ მოიხსენიება, რო იცოდეთ. ჩვენ თუ ქრისტეს, აი ესე, დამახინჯებას. გავაგრძელებთ კიდე
ჩვენ მომაკვდავი ერების სიაში ყოვართ პირველად და 100%-იანი შესრულდა. ესე თვითონაც ვერ გაიგებს ქართველი ერის ამბობთ და 200 წლის შემდეგ მოგიხსენიებენ ისტორიები ხო შეინახება მაინც ყველა იმაში მოგიხსენიებენ გარდაცვლილ ერებში, აი როგორც ბაბილონი არის ისტორიაში და შუმერები და აი და რაღაცა ისეთი ხალხი და მოაბიტელები და ისინი ხო ფილისტიმელები და ეს ხალხი რამდენი იყო ხო ამალიკელები სად არის აზანზარებდნენ იმას და წინააღმდეგობას უწევდნენ ხო პირველი ბრძოლა ისრაელებს ამალიკელებთან მოუვიდა როცა ანანისკენ მიდიოდნენ ამალიკელებთან სად არის ამალიკი არ არის სახელმწიფო ამალიკელების შუმერების სახელმწიფო ბაბილონელების სახელმწიფო ეს ერები გარდაიცვალნენ ერები გარდაიცვლებიან კაცობრიობა ადამიანი არა ერები არის სახელმწიფო რო ჩამოვა ესევე უწერია აი გარდაცვალება წკიბზე ვიყავი ხან მონგოლების ხელში ყუმრობთ ახლა როგორ ერთად შევაერთოთ ეს 400 300 250 რა ამბავია ხო თითქოს 1000 წელია ხო 950 წელი ჩვენ სულ ის გავლენას გამიცდი ისტორიას რა პოაქებს ეს გუბაზა და ისინი ვერ გავიგე მერე სულ რაღაცა სპარსული ისინი გავლენა არის ჩვენ ლექსიკონში ციცით რამდენი არის აი ნაზირ ვეზირების რაღაცა რაღაც რეგულარულად ხდება რა ამი ლაფარები და ქართული არაფერი არ არის 400 წელი ახლა თბილისში თან თბილისში იჯდა არაბები 400 წელი ეს იცით რა მხელ რამეა და კითხავს არავინ არ ასვამს რატომ რა მაიძულა რომ ქართველი ერი თბილისი 400 წელი არაბებს ემართათ საამიროები და ესენი იყო და ქართველი კიდე იყო მეორე რანგის აი მეორდება თურქი მაღაზიასთან არის ქართველი ტაჭკას აკოტრიალებს და მხარია ქართველი ქალები ზანგებს დაძდებენ და ესუნიან აყრელულ ტიპებს ჩამოეკიდებიან კისერზე ეს ხო გადაგვარებაა რამ გამოიწვია ქართული ცნობიერების წარმართულ რელიგიასთან და კერპთან დაყოლება. არ დავიბრალოთ რა ქრისტიანო, მეგობრებო, ეს არ გიბრალოთ რა ქრისტიანობა ეს. სადაც ქრისტიანული იყო სამყარო ყვაოდა, მადლი მეტი იყო, მეტი სიყვარული იყო, ქველმოქმედება მეტი იყო. ესეთი ჰუმანიტარული ორგანიზაციები არსებობდა. არა, არა თუ ჩვენ ქრისტიანული ჰუმანური საზოგადოებაც არა ვართ. აი ევროპა ჰუმანურია. და ეხმარება არაბებს, აი ჰუმანურია. ჩვენ ჰუმანურიც არა ვართ. ვერ გავიგებთ სადავქანდით რა. წავედით, ეხლა კი ლენინი აღარ მიშველი, აღარ არის კომუნისტობა, რომ ისევ ქართველი ერი გამოწიწკნოს ამ გადაგვარება გადაშენებას ფიზიკურად და გაგვამრავლოს. იცით რომ კომუნისტობის შემოსვლას ჩვენი მოსახლეობა დახვდა 750,000 კაცი. მე 6 მილიონამდე მივაღწიეთ და ახლა უკვე დავედით 3,600,000 მოსახლეობა და ქართულ ენას რომ შობული ენა დააღიარებს ეს არის 2,800,000 კაცი. დარჩენ სხვა არ და მან დაარის უკვე ეს ხალხი გარბის თუ გარბის. ალბათ არც აზერბაიჯანელი გაქცეულა არც სომეხი. სომეხი არ წასულა საქართველოში მოიკიდა ფეხი თბილისში. მან თქვა 300 არაგველი თუ რომელიმე თქვა და ხმა მან ხათაძე რო თქვა. და ამას კიდე დაემატა ხარახურა ზანგები აფრიკიდან. ყველა შვინტლიანმა მოგაკითხა ბიბიკინგი მაგას ჩამოსულა და მისი არც ბადიგაი არ ჩამოსულა მანდა და რა ვიცი არც კი რომელიც ჩამოთვალო რა ისე ეგენ ხო ჩამოსულა მანდა. თუ ვინმე შვინტლიანი იყო აფრიკაში და ტიტველი და რაღაცა სუნიანი მან შემოვიდნენ. და იმათვის ახლა კაი ქვეყანა ხო რა ტალახში რო ყოტრიალობდი. მე თუ მეტეს ახლა უცხოელი ხარ და გადაყვებიან თავს. ამ ქართველმა ერთი რამე ავიწყდება, თო რამდამაინც უნდა შეეტენო უცხოელს, თო. ის გეტენებოდეს რაღა შენეტენები. ანუ ჩვენი ქართველები შევარცხვენენ ქალები, ჯერ იმას არ მიყვებოდნენ. ადგილობრივი იმაში და ზანგებს ჩამოეკიდნენ აფერულ მაგათ ქალობას კიდე. და ეს არის ლიბერალიზმი? ამას რო ახალისებს ნინია კაკაბაძე და ისა და ხო დიახაც ესე უნდა იყოს. რომის იმპერიამ 63 წელს უკვე პომპეუსმა უკვე ეს ისრაელიც უკვე დაიპყრო და იქვემდებარა და იქიდან არის უკვე ათლა ხო შევიდა რომის შემადგენლობაში. მანამდე ხელიდან ხელში კიდე გადადიოდა ხანბერძნებთან, სპარსელები, ბერძნები, მერე იქ მაკედონიისის დაშლის შედეგად აღმოჩნდა კიდე ეგვიპტისა და იმის გავლენის ქვეშ. მერე რომა ყველა რო დაიპყრო 63 წელს ძველი წელს თაღრიცხვით უკვე რომის დაექვემდა შემადგენლობაში შევიდა როგორც რაღაც გარკვეული რაღაც პოლიტიკური ერთეული, ხო? და აი ეგ არის საინტერესო, იმიტომ რომ ქრისტე სწორედ მაგ დროს მოდის. და ისტორიული აი მის ცოდნა უფრო გაამყარებს ჩვენ რეალიზმს აქმის პროცესში და ეს არ იქნება ესე სექტანტურად რწმენა. ამ ხრივ ეს ძალიან კარგია, წაადგება კაც რომელსაც რაცა ის აქვს, აი ქრისტიანობა როგორც რეალიზმი, ქრისტიანობა როგორც სინამდვილე და არა ფანტაზია. და რა იმაში ჩაისახა, როგორი იყო ისტორიული წანამძღვრები? რა იყო გაბატონებული მაგ დროს, როგორი ეკონომიკური ცხოვრება იყო, ეს დიდად დაეხმარება ადამიანს, თუ რატო იყო დამოკიდებული და მერე პარალელზე ამასთან პარალელზე უკვე აი ისრაელის თქვათ იმ ისტორიასაც რო შეისწავლის კაცი, აი ფლავიუსის შრომები რო უყარი ხო?
და უფრო მეტად გარკვეულობა შეიტანს ადამიანში, რომელსაც ეს ფანტაზიები გონია და მითოლოგია. აი ამ კუთხით მაინტერესებს ხოლმე მე ფონი ისტორიის შესწავლა და ყოფა ცხოვრება თქვა ისრაელიერისა და თუ ამაში ვერ გავერკვევი მე აი ამ იგავებს, რომელი იგავებიც გადმოცემულია ახალ აღთქმაში, ჩვენ ვერ გავიგებთ, იცით? აი უნდა ვიცოდეთ იმის წესჩვეულებების ზნე, ხასიათი, რა იყო გაბატონებული იესო ქრისტეს რა დარქვა და როცა იგავებს ეგ იძახის, ყოველთვის მასალათ იყენებს არსებულ ისრაელიერის ცნობიერებაში გაბატონებულ იმ სტერეოტიპებზე, რომელიც აი ის ხასიათებს. მარტივად, ესე იგი, როცა მე მაგალითს ახლა მოვიტან რაიმე, თქვენთვის ნაცნობი ფენომენიდან უნდა მოვიტანო მაგალითი მხატვრული შედარება. ისე ვერ გაიგებთ, ხო? აი ესო ამას კარგად აკეთებს. თუ კაც ნანახი საერთოდ არ აქვს, არც მთესველი რა არის, ყანა, თოხი, ბარი, იმას ამ მეტაფორებით ვერ აუხსნი ვერაფერს იგავს. ამიტომ არის კარგი, როცა აი მე თევზის რაღაცა უნდა ვიცოდეთ, ხო? თევზჭერის ელემენტალი თუ კაც არ ასოდეს, არც თევზი უნახია და არც თევზჭერის რამაცა ესმის მე და არის მარტო ცივილიზებურ მეგაპოლიში გამოკეტილი მეასე სართულზე, იმას ვერ გააგებინებ ამ იგავებს, როცა ის ოყვება დახარისხებაზე, აი მებადურმა გადააგდოთ თევზი, აი ცათასასუფეველზე როიცა მეცამეტე თავის იგი, ხო, რომ მოყვება და ჯერ იგავების მთელი წყებას რომ მოყვება და მოციქულები ეუბნებიან იგავებით რატო ლაპარაკობო და აუხსნეს, ხო, თქვენთვის ახსნელი იმათვის დაფარულია და თან კიდე ძველი აღთქმის იმას ადასტურებს წინასწარმეტყველის აი ამ წინასწარხედვას ამის შესახებ, რომ იესო გახსნიდა პირს და იგავებით დაელაპარაკებოდა თავის ხალხს. ეს ციტირება მათეს ძველი აღთქმიდან აქვს, 600-მდე ციტირება არის ძველი აღთქმა და საჭიროებს ძველი აღთქმის ცოდნას. ისრაელიერისთვის იმიტომ იყო ეს განკუთვნილი, რომ ისრაელიერი ძველი აღთქმის ცოდნეთ ასაღებდა თავს და უცნაურია მაგან ვერ გაიგო იესო ქრისტე. ხა წარმოიდგინეთ ქართველს როგორ გაუჭირდება მათეს სახარების წაკითხვის დროს გაიგოს ეს მათეზე ლაპარაკობს. ამიტომ საჭიროა ის კონტექსტის ცოდნა. გულისხმება ისტორიულ, ფსიქოლოგიური და ეთნო კონტექსტის ცოდნა. ებრაელიერის რას წაწდა იესო ქრისტე და ძალიან გაადვილდება ამის იმას და ესე ზერელეთ მორწმუნეობა, რომელიც ქართველი მღვდლები მისდევენ და მორწმუნეობა და ძალიან ბევრი სექტაც არის მორწმუნე და წოდა. არაფერი არ იცით ახლა რა მორწმუნე ხარ ხა ქრისტეს წმენა მარტო ის ხარ. გამყარებული თუ არ არის მოვა ვიღაცა და დაგიგერებს ამ წმენას. როგორც მოვიდნენ კომუნისტები და დაუნგრიეს თავზე ის ხუხულიკა ის რო ქონდათ რაღაცა კერძო თაყვანისმებრული წმენა და ასაღებდნენ ქრისტიანულ წმენად. ხვარიან სექტები საქართველოსშიც, რომელიც გაგებაში არ არიან რას ასწავლიან. რა გეზარება წაიკითხე შედალუჯლო ჩაუჯდე და უნდა ისწავლო ეს საკაცო. როგორ უნდა გაიგო ის მაგალითად იგავი თქვათ 10 ქალწულზე. 25-ე თავი მათესთან, თუ არის ის წესები, ჩვეულებები, სიძ როგორ ხდებოდა, როგორი იყო დანიშნვის წესი რაღაცა, რომ გავიგოთ რა იესო რა ზელაპარაკობს, ეს ხო იგავის ფორმას გადმოცემს, იგავს და იგავი არის პარაბოლა ბერძნულით, რომელიც არის რაღაცა იდეის ამ ფორმით გადმოცემა, რომ შენ გაგაგებინოს. ზუსტი კი არ არის ასახვა. მინიშნება არის ეგ. გადაკვრით თქმა ქართულად. ხო, იმის გამო რომ ვერ გადმოცემ იმ აი მე სახეებს ვერ ჩამოვიდან, ცათასასუფევლის სახეები ჩვენ არ ვიცით რა არის. ამიტომ აი ეს ვიძახი, რას ვამსგავსო ეს? აი სამეფო, ეს რეალური ადგილი და აქედან იღებს მაგალითებს და მიგვანიშნებს. ამიტომ საჭირო არის იმ ყოფისა და ცხოვრების შესწავლა, სადაც იესოს უწევდა სიარული და ახსნა განმარტებები და სწავლა. ამიტომ არ კმარა მარტო აი ეს ზერელეთ იესო იწამეთ. აი იწამე, ჰე, ცარიელი, ეგრე კომუნისტები წამდათ. იცნობ ona is ikneb tqvili ega shemovida rogorc realuri ai realuri pirovnebis gantsta romel tskhorobda realur ert istoriul politikur sivrtseshi 2000 tselis ukan amistvis dazerelia tsignebit da gmers matluba rom aris katso jeris una gavarkvet ramdenat istoriuli pirovneba es iqo da aki movzebnot antikuri tsqaroebi da adasturebs amas rom es pirovneba qopila kho aris kho jer romel istorikosebits ara tacitusis imebshi aris ისტორიაში იესო პიროვნება ასეთი დადიოდა. ხო, ამ პიროვნების რეალობა გამორიცხულია, იმიტომ რომ იმდენი წყაროები არის ჩვენამდე მოღწეული, რომ ეს ნამდვილად იყო ესეთი პიროვნება. ხო, ეს მოიხსნა ესე იგი, მისი არარეალურობა და მითოლოგიური იმის პერსონით დახატვა მოხსნილია დღეს წესრიგიდან. და მარტო ამატყოფებს თუ ახლა არ ჯერათ თორე ისე განათლებული ჩახედული ადამიანი არ უარყოფს იმას, რომ ეს იესოს პიროვნება არის ისტორიული პიროვნება, ნამდვილად იყო 2000 წელს უკან. აბა რაში ახლა პრობლემა? პრობლემა არის
ეს რამდენად ღმერთი იყო. აი, აი აქ უკვე უამრავი გადადგა. არ მიიღეს. ძალიან და თელი ეკლესიის ისტორია ამის კამათია. დიოფიზიტობა, მონოფიზიტობა. თვით აი ეს მე-19 საუკუნეში წარმოშობილის რელიგიური სექტა, რომელიც იეჰოვის სახელს ატარებს ბიბლიაში იეჰოვის, ისეც არიღებს იესო ქრისტეს, არიღებს და ეს ღმერთია. ერთ-ერთი მოძღვარი იყო და კაი მოძღვარი, იმიტომ რომ იეჰოვა აღმერთი, ეს არ არის ღმერთი. იმიტომ რომ სამება ბიბლიაში სიტყვა სამება არც არ გვხვდება. აი ტერმინი სამება ბიბლიაში 66 წიგნი, ხო, ვიცნობთ. მე არც პირველ წვე ვიკვლევდი ამ თემას. არც არ გვხვდება. მას რა არის ეს სამება როგორ არის? აი უბრალოდ არის ესეთი ისენია: мама, ძე, სულიწმიდა, სამივე ერთია. ესეა წარმოდგენილი. და აქედან მუშავდება მე დოქტრინა სამების შესახებ და ჩვეულებრივი კითხვის აბნევს ეს. და მე მეტუმედას ლიბერალი თეოლოგები გამიჯნებიან ამას, ეთყვიან: არა კაცო, და რელიგია წყალიბდება. აი ჩამოყალიბდა სექტები, რომ არაღიარებენ ღმერთს, როგორც იესო ქრისტეს, როგორც ღმერთს, რომელშიდაც мама სამების ერთიანობის წარმოადგენელია ხოლმე ამ ფორმით და ცოტა გაუგებარია და იმიტომ არ დაბნევას იწვევს პიროვნებაში. მაგრამ მე მიდაუხსნა ასეთ ადამიანებს. განა ადამიანს შეუძლია ყველაფრის შემეცნება? შეგიძლია აი ადამიანს გერქვას ადამიანი. შეუძლია ამოუწურავად ცოდნა მიიღოს ადამიანმა? არა, შეზღუდულია. მიტომ ეს შეუძლია ისეთ სფეროებში შესვლა, რომელიც ჩვენი გაჩენილი არ არის. არა, რა თქმა უნდა. და რატო გვაქვს პრეტენზია, რომ ჩვენ თითქოს და ყველაფრის ცოდნა შეგვიძლია და რაც ჩვენ ცნობიერებაში არ შემოდის, არც არსებობს. ხო, ჩვენ ცნობიერებაში ვერ ეტევა სამების დოქტრინა და ესე იგი რა ქვია? არ არის სამება? არის ერთი ღმერთი? აბა იესო რო იძახის, მე და мама ერთი ვართო. მე ღმერთი ვარო. აბა რომელი ადამიანი გააკეთებს იმ სასწაულს, რომელსაც რომელი წინასწარმეტყველი აკეთებდა მას, რომ ბუდა, გლება, მუჰამედი, რომელი მსოფლიოში იყვნენ, ხომ? ძალიან ბევრი რელიგიური ესეთი ძალიან ძლიერი ორგანიზატორები თუ ხელმძღვანელები. აი თვით იმ სექტის დამაარსებელს მე-19 საუკუნეში, ესე იგი ბოლოს და მე-20 საუკუნეში აი ეს იეჰოვას სექტა როქვია. მას შეეძლო იმ სასწაულებს გაკეთება, რაც იესო შეეძლო? შეეძლო ქტრის გაცოცხლება? კეთრის გაწმენდა? შორმანძილზე სიტყვით შეუძლია ადამიანს? არა. ესე იგი ადამიანს თუ ეგარ შეუძლია, შენ ხო ადამიანი ხარ? ესე იგი იესო ქრისტე მარტო ადამიანია? არა. ესე იგი ღმერთია, ხო? რატო არ იდებთ? თუ ღმერთია, რასაც იძახის, რატო არ უჯერებთ? ხო თქვა მან, მე ადამიანს შეუძლია სხვის ცოდვები გამოისყიდოს? ჯვარზე გაკვრის შედეგად მთელი ადამიანის და ყველა გამოისყიდოს? არა, ხო? ესე იგი ღმერთი უნდა გაეკრას ჯვარზე. აი ეს არის უცნაური, ღმერთი შეიძლება გაადამიანდეს? აქ იწყება პრობლემა. და პრობლემა უკვე აიხსნება იმით, ადამიანი რამდენად ეკვემდებარება ცოდვილ ბუნებას და სატანას. თორე ავტორიტეტი როცა იძახის, მე ვარ, მამასთან ვერავინ მევა თუ არა ჩემითო. იესო ქრისტე ამას იძახის. იძახის მე ვარ გზა, ჭეშმარიტება, სიცოცხლე. ესე იგი გზაც ეგ არის, ჭეშმარიტებაც ეგ არის, სიცოცხლეც ეგ არის. როგორ გავიგო ახლა мама, ძე და სულიწმიდა, როგორ არის ერთიანი ღმერთი? ამას შეძლებს ვინმე? არის კი კაცობრიობში ადამიანი, ვინც ამას ამოხსნის. არა, უნდა გაჩერდეთ, ხო? უნდა მივიღოთ ის, რაც წერია მანდ. ხო? мама, ძე, სულიწმიდა. ეს ერთი. სამი ჰიპოსტაზი ერთია. სამი ერთსახოვანია. აი ეს არის ბიბლიაში თეოცენტრიზმი. და იესო ქრისტემ წარმოადგინა мама ამ ფორმით. ხო? და მაგიტომ ლაპარაკობდი სპარტაკ, როცა ჩვენ ვკითხულობთ ბიბლიას, სახარებას, ახალ აღთქმასაც შევედით, აი ისტორიული ფონი უნდა ვიცოდეთ და მაგით მაინტერესებს მე, თქვათ, რომის ისტორია ქრისტესთან მიმართებაში. მე ქრისტეს მეშვეობით საქართველოს ისტორიის უკვე კარგად გაგება, ეს გამაგებინებს, იმიტომ რომ დედამიწა მისია, ადამიანები მისი გაჩენილია. ეს ისტორია რა არის? ამბები გარკვეული ერის ცხოვრებისა და მოღვაწეობის შესახებ. სიტყვა სიტყვით ისტორია ამბავს ნიშნავს, გადმოცემას. და ეს არის რაღაცა გამყარებული მოცემულობა, რომ აი მანდამაინც ეს არის რაღაც. ეს არის ჩაიწერა, მოწესრიგებული არის და ვეცნობით იმ წიახს, რომელიც წიახშიდაც ღმერთი განსხეულდა და უცნაური მოვლენით დაიბადა. რომელი რელიგიური მოძღვარი დაბადებულა ისე იესო ქრისტე რომ დაიბადა? იესო ქრისტე დაიბადა არა мама ხორცისმენდობისაგან, არამედ სულიწმინდისაგან. ეს არის ფანტასტიკა.
ვერ გავიგებთ რა, ამიტომ უარყოთ. მივიღოთ რწმენით. ავტორიტეტი იძახის. ასე მოგვაწოდა მათემ, მარკოზმა, ლუკამ, იოანემ, ნუ განსაკუთრებით დაბადება დაწვრილებით არის აღწერილი როგორც მათესთან, ისე გენეალოგია ლუკასთან. რატომ არ გვინდა გავიგოთ ეს? და აქედან იწყება, არა ეს სიმბოლო, ეს ესაა და ნელ-ნელა გაცხრილეს, გაცხრილეს და შემუშავდა სექტები, თეორიები, ხელმძღვანელების, თავკაცობით შეკრიბა ხალხი და გონია მორწმუნეა. აი მივლენ იქადავ ნახავ იმ კრიტერიუმებით მიიღებს ქრისტე, შენ ბაპტისტი ხარ, შენ ისა ხარ, შენ იეღოველი ხარ, ქრისტიანი უნდა იყოს ადამიანი, ქრისტიანი. ამას ეს ზეცარქავის სახელი არ ჭირდება. ეს არსებითი სახელია. ქრისტიანი ხარ, მადლით გადარჩენილი ხარ, დაბადებული ხარ. მეტანოია მოხდა, შეიცვალა შენი მთელი ყველაფერი არსი. ნაყოფით უნდა გაიგო მათ. თუ ისევ ისეთი რჩები, ნაყოფით გაიგე ვინ ახარ შენ. რას ლაპარაკობ, როგორ იქცევი, ამა თუ იმ სიტუაციაში ხდებით. როცა იქნება ამოხეთქავს ეს ხო? შეიძლება თავს ასაღებდა კაი ადამიან, ბუნჩულა ადამიანად, ისე მაგრამ ერთ ჩვენ ეთღეს ისე პროვოკაციაზე წამოიგები და ისევე გაიფურჩქნები, როგორც კვირიკაშვილმა ამოხეთქა დაგროვილი ისა და თურმე ამასაც ცოდნე ეგინება. ხო. პროვოკაციაზე იესო ქრისტე ვერასოდეს ვერ წამოიგებოდა, იმიტომ რომ ღმერთი არის. იგი შემოვიდა, პარადოქსი კიდე ის არის, სამყაროს შემქმნელი შემოვიდა სამყაროში. ამავე დროს მამასთან კონტაქტი აქვს. ამავე დროს მოიაზრება მას სული წმინდა. და ერთდროულად ჩვენ ამას ვეცნობით, როდის, როცა იორდანეზე ეს ჯვარს იმას ნათლობას ატარებს. მამის ხმა გაისმა, სული წმინდა მტრედის სახით დაედო და ეს არის ჩემი საყვარელი ძე, რომელშიდაც გამოვლინდები მე, ქართულად ესეა ბერძნული. ესე იგი იესოში გამოვლინდება მამა. ესე იგი იესოში გამოვლინებული არის ეღოვა. იმიტომ რომ იახვე ეს სახელი მოსეს განუცხადა. და თუ იახვე იძახის რომ ნათლობის დროს აი ამას უსმინეთ, აი ეს არის ჩემი ძე, რომელშიდაც გამოვლინდები მე. ესე იგი იესომ წარმოადგინა მამა ეღოვა როგორია. ამდენად იდენტიფიცირება იესო ეღოვა, ეღოვა იესოა. ეს ერთად იგივეა. სექტას აზრი არ აქვს რომ წარმოქმნათ და დავიწყოთ ჩვენ ქადაგება რაღაცას. ბიბლიის წოდნა უნდა მოხდეს მხოლოდ იმ საფუძველზე, რომელიც 66 წიგნია და არა იმის ინტერპრეტირებული რაღაც იმები და თითქოს ევრიკა რაღაცა აღმოაჩინეთ. საჭირო არის სწორედ იმ ისტორიული ფონის შესწავლა და რო უყურებ, მე ძალიან გამარტივებული აქ ეგრეთ წოდებულ ვაი რაღაცა მოძღრები გაჩნდა და ყველამ დაიჭირა და გადარჩენილი ხარ, ქრისტე გაიგე, ეს არის, ისის არის. შენ თუ ხარ კაი ადამიანი, შენ. რამდენად ხარ კაი ადამიანი, ერთი მაცხოვრე, შენთან ერთი თვე. იმ თუ შეგავიგებ ვინ ახარ. ქრისტიანი ხარ თუ არა? რა თქმა შენ ბაპტისტი ხარ, 50-იანელი ხარ, ქარიზმატი ხარ, იგი ეკლესიაში დადიხარ, მაცხოვრე ერთი თვე და მე გავიგებ ვინ ახარ შენ. ამ კიდე დაილაპარაკე და გავიგებ ვინ ახარ შენ, მე ლაპარაკე ნებისმიერ საკითხზე. როგორ განიხილავ? თო ქრისტემ დაგვიბარა ესე ნაყოფი თიცანით ხე. ეს უნიკალური ის არის კაცო, ნაყოფი მაგარი რამეა რა. ვინ რა ნაყოფს გამოსცემს? აი ეს არის. სულით ხარ დაბადებული, სულიერი ადამიანი ხარ, ქრისტიანი ხარ, ნაყოფიც უნდა ქონდეს ადეკვატური. აი იცახო ქრისტიანი ვარ და აქ შენ კიდე რაღაცები ჯიკავ-ჯიკავით ცხოვრობდე და ვიღაცას ფეხსუდე და იპარავდე, მაიმუნობდე და ეს ქრისტიანობა არ არის. ეს რელიგიურობაა და რელიგიურობა ჩემო. ან კიდე ქრისტემ სადა თქვა რომ ავა თუ ხარ გამი, აი იეღოველებს აქვს ცნობილი აი ესეთი რამე, სისხლი არ უნდა გადაუსხო. რა უბედურებაა ესა კაცო, ვინ გითხრათ ეგა საწერია რომ სისხლი უნდა, იქ რო წერია რომ სისხლი წმინდა რაღაცა ლევიტელებში წერია. ეს რაშვაშია მედიცინასთან. როცა არის ამის პირობები არის და ესე დაჭრილი კაცი სისხლით იცლება. იეღოველს რო შვილი დაჭრილი ყავდეს, სისხს არ გადაასხმევინებს? ესე იგი მოკლავ შვილს დედა? არამჯერამე. ოღახსოთ იყო ესა და ეს კატეგორიულად დაუპირისპირდნენ კანადაში და ესეთი რამე არ იყოს კაცო, ძალით იმას რას ბოტავ. რას ქვია სისხლი არ გადაუსხა ადამიანს? შეგი შულს საჭიროებს გადარჩენა სისხლი და შენ არ უსხამ? და ეს ღმერთმა ესა თქვა? მოუკლათო ადამიანი? აბა სად წერია ეგრო სისხლი არ გადაუსხა? არსად არ წერია ბიბლიაში, არსად. და იმას რო იღებ და მოირგებ აქ, ეს ნიშნავს იმას რომ ამახინჯებ ღმერთის სიტყვას. და მართლაც ძალიან ბევრმა აი ეღოველებმა ცუდი სამსახური გაუწია საქართველოსში, მაგალითად გააპრავეს ეს მართლმადიდებლობა, მოუკვდა მართლმადიდებთან ბრძოლაში და ეღოველი კი არ მეხმარება.
პირიქით დამაგრებს მართლმადიდებლობას რა. მოდი რა ქრისტიანი გახდი, რაღა იეღოველი ხარ კაცო, სირცხვილია. იეღოველი კიდე ერთი და იგივეა კაცო, ეს სიტყვა იეღოვა. დოქტრინად რატო აქცია ერთის ღმერთის ერთის სახელი თვისება რატო აქცია დოქტრინად? როცა ეს ერთია. და სამების ერთ-ერთი სახეა, წარმოდგენილი ესე, წარმოდგენილი სულიწმინდა, წათეოფანი და ბოლოს კაცის ძე, ადამიანის სახით. შემოდის და ახალ ახტმაში ღმერთ კაცი დადის, რომელიც ცოდვებსაც უტევებს და ყველას კურნავს. დაბადებით ბრმას, რომელი სექტანტი გააკეთებს ამას დღეს? მიჩვენეთ კაცი, რომელსაც შეუძლია ბრმად დაბადებულს თვალი აუხილოს. მიჩვენეთ. ეს წარმეული გვაქვს ჩვენ ეს ძალა. არ გვაძლევს ღმერთ, გვაძლევს ღმერთთან ურთიერთობისას ლოცვას და თუ იესო ქრისტეს არ იცნობს ადამიანი, ვერაფერს ვერ ასთხოვს იგი. ხა ნიკოლოზას რო რამეს მოთხო, გიორგის რო რამე მოთხო, მინა გიორგის საქართველოს 2000 წელზე მეტია, ну, როგორც სახელმწიფო, ხო, რა ქვია, ერი. არაფერი არ შეგვიქონი, არაფერი არ დაგვიტოვებია. და თანამედროვე ამერიკული იურდიული სისტემას მთლიანად რომის სამართალზეა დაყრდნობილი და იქიდან გადმოტანილია ყველაფერი, საარჩევნო სისტემები, ლათინური სახელწოდებები და ეს იგივე სულ ყველაფერი რა, ეს ვთქვათ, აი დეპუტატი და რა, სულ ყველაფერი ეს ლათინური იქიდან, აი რომიდან არის. იცით რომ რომში რომაული ენა ეს ლათინური ენა არის, ლათინური. ამერიკამ გადმოიტანა და ამერიკის კონტინენტზე იმ ხალხმა გაითვალისწინეს ეს ყველაფერი და მოაწყეს სრულიად ახალი ამ ტყიურ ინდიელები რო დარბოდნენ ტიტულები, აქ ქვეყანა გამართეს 200 წელიწადში, დაეწია და ყველას გაუსწრო და სათავეში ჩაუდგა. ჩვენ კიდე ვიზახოთ 2000 წელი ვართ. ვართ ტელიანი და ხა ტელიანი 2000 წელი გინდა ტელი და 2000 წელი რა ვიცი, ჯობდა ისე ვერ დღის ტელიანი ყოფილიყავით, ახლა შეიძლება 2000 წელი ტელიანი იყო. 2000 წელი ტელიანიერი ვართ და გვარწმუნებენ რომ მაგრები ვართ, მაგრები ვართ. აი ეს აკვდა რუსთაველი ყავს, რუსთაველი ყავს და არ შეგჭამ ეს კაცო ვინ ცხოვრობს ან რუსთაველი და ან მისი პოემი და საერთოდ თუ გაიგებს დღევანდელი ქართველი რა წერია რუსთაველში. აი გაერთ წამიკითხოს რა. აი შეუშლელად თუ წამიკითხავს ეს ენა არ წაუბორძიკდეს. აი ამ სინტაქს ქართველი თავისუფლად წაიკითხავს. არ ხასონ აივარჯიშოს უშეცნობოდ გამოთქვას ეს ალიტერაციები, რომელიც რუსთაველს აქვს მიმობნეული თავის პოემაში. და ნუ ტრაბახობენ რა, აი ამ ტრაბახმა ჩვენ დაგვაქცია, ნუ. არ არის რა საჭირო რა, ვიყოთ რა თავდაბალი, რაცა გვაქვს, კი არ გადავყაროთ, კი არ ვაგინოთ. თავდაბლობა შევინარჩუნოთ და აწმყოში ცხოვრება ისე მოვაწყოთ, რომ აწმყოში გაუბედურებული ადამიანს საყვებად ნუ მივართმევთ დავით აღმაშენებელის ეპოქას. ნუ მივართვეთ რუსთაველს, იმიტომ რომ შერკაც დღეს ვერც რუსთაველი გამოკვებავს, ვერც დავით აღმაშენებელი და ვერც ისა რა ქვია, ვახტანგ გორგასალი. ვერაფერით ვერ გამოყვებოდა. დღეს რეალურად ადამიანს რაცაც უხებს ის არის რომ გაუსაძლებელ ცხოვრებაში 180 ლარიან პენსიით ვერ უძღვება, ვერ წამალს, ვერ საჭმეს, ვერებს და არის გატანჭული. ამას ახლა იმით და იმეც მისცემ თხოლოთ, იმიტომ რომ ქართველები მაგრები ვართ, ბაგრატიონების თავმავლები და რაღაცა. რა რაღაც ეს არის ავატყოფობა რა. და ვერც მღვდლებით ვერ გამოყვებავთ ჩვენ ქართველებს. დასუქებულმა მღვდლებმა რომ ცოტა ის ულუფა გაიმეტონ, უფრო კარგი იქნება. კოოპერატივით რო ჩამოარიგეს ეს რაღაცა ოფის სტაძრები და რა კანკი ზარებით რო უკაკუნებენ და პირდაპირ დიქტატურა ეგა რა. ეს არის დიქტატურა, რელიგიური დიქტატურა. ზას გერაკუნებ, გინა თუ არა ცნობიერება, აი ამე ქვე მოდია ხა. სანთელი იყიდეს სანთელი თავსაფარი ისე ის. ამ გაღატაკებულ ხალხს სულ არ გააღატაკეს. ო, იმას იძახო, ღმერთი არის, ყველაფერი იმას შექმნა. მე ეს მისით ვარსებობთ. მისთვის თუ ხარ. აქეთ ეშმაკებისკენ და ვიღაცებებისკენ და ენამამულისკენ და ენამამულს აგარტმევს ღმერთი. სულსაც ამოგაძრობს. იმიტომ იმან მოქცა. მამულმა კი არ მომცა ენა. ენები ვინც გააჩინა, იმან მომცა. ქართული ენა, საქართველო კი არ მომცა. ყველა ენაზე ვინც ლაპარაკობს ადამიანები სხვადასხვა, ეს ღმერთის ბოძებული ენაა სალაპარაკო. და ეს არ არის რაღაც ისეთი სატრაბახო. ადამიანები გაერთიანებული ერთიანით აუჯანყდნენ ღმერთს და ენების წარმოშობის ისტორია ძალიან ისეთი არის ბიბლიაში, როგორი სამართლის რამე ჩაიდინეს და ერთიანა რო გვაკავშირებს და ეხლა სხვადასხვა ენით მტრად მოვიკიდეთ ერთმანეთს. ცოდვა დაცემის შედეგია მრავალ ენოვნება. და როცა ეს გამოსყიდული იქნა, ერთი ენისკენ ჩვენ ენები გავუქმდებოდა, იქით რო გადავალთ, აღარ გვეგვიქნება პრობლემა ესა მითარგმნე, ახლა ესა საბუთები მითარგმნე ამ ენაზე, იმ ენაზე.
ენები გაუქმდება. აუქმდება იმედიც, რწმენაც, ენებიც დარჩება სიყვარული. თუ აქ არ იგრძნო ადამიანს, რა ვიცი, აბა რანაირ მოწმუნეობა ახლა დღეს რაც ხდება მსოფლიოში, ან ისი მომცემი, ან იეღოველი იყო, ან ბაპტისტი იყო, ან 50-ანი იყო, თუ ადამიანი არ შეიცვალა და რაღაცა აი ნაყოფიეს და ამ ნაყოფს ყველა ხვდება ხო და ძირითადად ეს იწყება ახლო ურთიერთობებში, ხა მეზობელთან რომ ძალიან ზდილობიანად იქცევი, როგორი იქცევი სახლში, ესეც საინტერესოა ხო. ძალიან ზდილობიანი არის გარეთ ადამიანი, მაგრამ სახლში არის კაპასი. საინტერესოა სახლში როგორი იქცევიან ესეთი გრეწოდებული აი მორწმუნე მღვდლები. ოჯახთან, ქალთან ურთიერთობაში, ცოლთან როგორია მღვდელი, მაინტერესებს. მე ფილმები კი მაქვს ნანახი და რეალური ჩვენი ქართველი მღვდელი მაგალითად როგორი იქცევა რომელიღაცა X მოდელი ქართველი აი შვილებთან ურთიერთობაში და ცოლთან. იქაც მოგდოლობას დიქტატურას აქვს ადგილი თუ საერთოდ იქ ცოლის ხუშტურზე დადეს. საინტერესოა, ყველაფერს უჯერებს ცოლი? აი ეს დამალულია ყველაფერი ეს ხო. ამიტომ ეს მოგდოლობა იმ თავითვე გამორიცხავს მოგდოლობის ინსტიტუტის არსებობა საქართველოში, გამორიცხავს ქრისტიანობას. სადაც ქრისტიანობა ეგ ინსტიტუტი უქმდება და წარმოიქმნებიან საღვთო წერილის მასწავლებლები, ძალიან ნორმალურები, განათლებულები, სუფთად ჩაცმულები და აუდიტორიაც ესეთი ფანატიკოსები და დებილები არ აყავს. არაჩუილებენ სათლებს და არ დადიან ჩუილ-ჩუილით. კარგად გამარტა ამ ბუთხოს მაგ საქართველოს ირწმენა თავისი მაგალითზე. ბევრი ინფორმაციის მომცემია ჩემთვის მაგალითად. აი რა თქვა მარწმენა როგორი ქონია ამ ბუთხოს. ეგლესია სანთლების სუნი სიამოვნებს, იქ რაღაცა ფერადოვნება, იქ ხატები რაღაცა და ყველაფერი ეს ერთად აღებული არის რელიგია რწმენა. ბუთხოს აქ ერწმენა სანთლები და ქრისტეზე გაგებაში არ არის. საერთოდ ცნობს. იმიტომ რომ ეს ჰუმანისტია. და აი მატრიცას თეორიით უდგება ყველაფერს და გითხარით ერთი მაგალითი როგორ ახსნა ზარათოსტრას ერთი აფორიზმი ქალთან მედი ხარ წეპლაც არ დაგავიწყდეს. იმიტომ რომ დებისგან დაკომპლექსებული იყო ნიჩსე და ვერიტანდა ქალებს და ქალებზე არავის იმდენი ცუდი არ უწერე რამდენიც ამანდა წერა. ნუ შოპენჰაუერიც ვერიტანდა. ხო ვერიტანდა რა ქალებს და ზან ესეთი მაჩოიზმის ფსიქოლოგია ქონდათ თავში გაბატონებული. შეგ აი მე კაც ამ დროს იყო დაკომპლექსებული ორივე. ძალიან მაგარი იგივე ქალი გამოართმევდა წეპლას და გადაუჭერებდა ნიჩსეს როგორც გაგიხარია. ეს კომპლექსიანი ადამიანის შეხედულება სამყაროზე და ზეკაცის იდეალიც იმიტომ დასახა ამან. და ესენი კი არა თქვა ბუთხუზმა. შეიტანა ლიბერალიზმი მოსახლეობაში და გაამართლა რა თელერიგი სისულელები რაც ხდება იქა. ამიტომ ინსტიტუტიდან ეგეთი ხალხი რამენაირად აი რატო მიდიან, რატო უსმენენ ამას, იმიტომ რომ გამონათლებელი არის. ათეკი რამე წაიკითხე, რა ციგნები არის ინტერნეტში აბიჭო, დაჭიქე შენ თვითონ წაიკითხე, ეგა დაფიქრდი, იფიქრე. თუ ძნელია დაიხმარია უფრო ჭკვიანი ხალხი. თვითონ არის დაბნეული, გაგებაში არ არის. 15 წლის ასაკში რა წაიკითხა ხა ზარათოსტრა ნეტარ უნდა გაეგო ამას იქ ხო საბჭოთა სკოლა დამთავრებული მარქსიზმით თავში და ზის დაფასთან და წერს რაღაცებს და მათემატიკურ ალგორითმებით ხსნის რაღაცებს რომელიც საერთოდ არაფერი არის ხო და რო ეკითხოთ დარვინი ვითომ ისე ქრისტიანები არიან საქართველოში ნაყოფი დარვინისტული არის და ქრისტიანული ნაყოფი ხო უნდა ეთყობოთ ეს ქვეყანაში ყველანაირად ქრისტიანული სახელმწიფო იყოს და პენსიას აძლევ კაც 180 ლარს და შენ ინაჩინავ ხელფას 13000 სად არის პროპორცია მე ვერ გავიგე. ესე იგი 13000 ლარი ეს რა არის? იცი და დეპუტატის უსურა ვიღო 9000 რაღაცა ლარი აქვს თო მაგათ რაღაც 400 ხო? დღეში 300 ლარი უნდა დახარჯოს მაგან. და პენსიონერებმა დღეში უნდა დახარჯოს 5 ლარი. რა ამხელა პროპორციებია დააკვირდეთ. 300 ლარია დღეში, აი დღეზე რო გადავიან გარიშოთ ის. დღეში უწევს 300 ლარი. 300 ლარი ბევრს ხელფასი აქვს თვეში საქართველოში. ბევრ მასშტაბებელს ზოგს 250 აქვს ხელფასი, რაც ვიცი მე, სადღაც შეტენილია მუშაობა, რა ქნას მეტი არ აქვს. ამათ დღეში 300 ლარი აქვს. ეს რა თეორია ესა რა და კაც რო კითხავ ამას, შენ ქრისტიანი ხარ, მეტყვის კი. მე რა შენი 300 ლარი და აი ამ პიროვნების 180 ლარი როგორ გავიგვეს მე? ეს ადამიანი არის? რა გითხარ ქრისტემ ის მოყვასი, არ უნდა გიყვარდეს. თან შენ ხარ სახელმწიფო სათავეში არჩეული ამ ადამიანის მიერ. შენ ამიტომ აგირჩია რომ შენ 300 ლარი დაენიჭნო და იმას კიდე 180 ლარი მიცე. და ორივე ხო ქრისტიანია. რაღაცაშია საქმე ის უნდა ამოიხსნას რა არის ეს. და ამიტომ ვიძახებ უამრავი მაგალითები მაქვს მე თქვა ძალიან დაბეჯითებს რომ საქართველოს არ ყოფილა ქრისტიანული ქვეყანა არ არის და თუ იქნება არ ვიცი. რომ არისო და არ არის ეს ნამდვილად ვიცი. არისო წარსულიდან, ნაკითხიდან, რაც წავიკითხე და რომ არ არის აგერ აუყურებ ახლა მე. და როგორ იქნება მე ეს არ ვიცი რომ არ იქნება ეს ცოტა თამამი განცხადება იქნება ხომ ეს ყველაფერი შეუძლია
არ იყო ქრისტიანობა და არ არის. აი ეს უფრო სწორია. არ ყოფილა, ნუ. რა იქნება მომავალში, არ ვიცით. სახელმწიფო დონეზე ვიძახი და თქვათ რაღაც გარკვეული ესეთი ჯგუფების დონეზე, რაღაც ერთ ჯგუფ მაინც ყოფილიყო, რომელიღაცა ყოვლის მომცველი თუ არ არის და არ არის ადმე, რაღაცა ელიტარული წრეს მაინც ქონდეს ეს გაგება, ხო? წერლებია და ყველა ათეისტი არის რა. ათეიზმის მართლმადიდებლური ფორმა შეითავსეს და ყველა პირჯვარს იცეს, ხო? მართლმადიდებელი რეზო ამაშუკელი მარქს მადიდებელი არის და არც იცის. ეგ პირჯვარს ვერ იცეს, მარქსს ადიდებს ამით. მარქსის შეხედულებას სამყაროზე და კაცობრიობაზე. დამატებული ამას პლუს ილია ჭავჭავაძე კიდე და ისეც ხო მარქსი იყო. ხო, აბა ახლა გონიათ რამე ილია ჭავჭავაძე იყო ქრისტიანი. ეკლესიამ რო გააწმინდავა, ეს ეკლესია ახლა იმ ქრისტეს ეკლესია კი არ არის. ეგ არის უბრალოდ სიტყვა არის მათ. აგერ კარგი არის ناقოფი შემეცნება მაგარია თორე. ყოველი მეორე იძახის წამსო და ყოველ დღე არის რაღაც დღეები და ხან ბარბაროსობა, ხან ნიკოლოზობა, აღარ დაილია რა ეს ნიკოლოზ ბარბაროსობა ერთმანეთს მართლა ბარბაროსობა არის ეგა. არის გაუთავებელი რაღაცა ეგ გამოკითხები და აბა რა დღეა დღეს და ბარბაროსობა და აი თოიც და აი ლუბიანცა რატო აცხობენ და აი არ ციცი მართლა ითხრა. რატო ხდები თუ ლუბიანი თუ რა? და არავინ არ იცის ეს რა არის? ტრადიცია ერთმა თქვა. მე რა ტრადიცია რო იცი რა არის? რა სავალდებულო. მარხვა არის და მარხვის საჭმელებისთვის რაღაცა უნდა ჭამოს და აი ესა და თან წარმართული რელიგიიდან გადმოღებული ის არის ეს ადრე იყო ქართულ წარმართული იმაში უმაღლესი ღვთაება მზის მთვარის ეს იყო კულტები და დისკოს აგონებ და ლობიანი რაღაცა ჩაეც შეჭამე და აი წარმართული იმაში იყო ეგ ყველა დღეს რელიგიურ დღეს რაღაცა საზემო პურის ჭამით უნდა შეხვედროდი ხო და ქრისტიანობას ესეც შეერწყა რა ეს ძველი კვერცხების გააღება კოტრიალი ვერ გაიგებთ ეს რა რა მე რა ყველაზე მეტად ქრისტიანობას როგორ შეერწყეს ახალი წლის გასუბიექტება და ლამის არის ახალი წელი როგორ არის საერთოდ თითქოს ვიღაც ადამიანი მოვიდა თავისი ფოჩვიანი კანფეტებით და მეორე დღეს კიდე თუ ვინმე ხეიბარი შემოვიდა სახში ქოქოლა არ აცდება ვიღა მის შემოიყვანა ბედედობა დაგვებედება ფეხმოჩართულობა უიმე თუ პროფესორებს შეიყვანთ სახში და შიოლაშვილს რა რა დაგებედებათ მე არ ვიცი აი ეს უწარმართობა არის თან ის ფაქტი რომ საქართველოს ქართველობა პირველ დღესასწაულად აღიერებს ახალ კალენდრით ახალ წელს ეს უსწრებს შობას ესეც მრავლის მეტყველია დასავლეთში პირველი ახალ წლამდე არის შობა აი კანადა ჯერ შობას ხდება და მერე ახალ წელს ჩეულებრივ დღეთ ისე რა უქმე დღე ერთი დღე არაფერი თოფები ხანჯლობა და აპაპაპაპა ვერც გაიგებთ რა არის დღე მაგრამ 25 დეკემბერი ეს დაკანონებული კონსტანტინეს დროიდან მოყოლებული 25 დეკემბერი წრილის დასასრული დაემთხვა აი ქრისტეს შობას და ეს დღე გამოცხადებულია უფრო ესეთ მნიშვნელოვან დღეთ ვიდრე მაგალითად 7 დღის მერე რო 6 დღეს ახალი წელი რო შემოწეს ეს ჩვეულებრივი წლის წასვლა არის და გასუბიექტებული ეს არ არის საქართველოში ახალი კალენდრით არის ესე იგი ახალი წელი და რეალობა ეს არის მოსახლეობაში და ძველი კალენდრით არის შობა 7 იანვარს იქნება შობა და ძველი კალენდარი უფრო მუშაობს. მაგალითად, ახალი წელი ძველ საქართველოში სექტემბერს იყო და ახალი წლის ერქვა სექტემბერს. მე ეს საერთაშორისო იმაში მოწესრიგდეს საკალენდარო სისტემა და ერთიანი შემუშავდა. და ახალ წელს ძველით მაინც აღნიშნავს ქართველიერი, მაგრამ ისე რა, მაგით არც კომერცია მიდის, არც არაფერი. 14 იანვარი ძველით ახალი წელი არის. იმასაც ისე ხვდებიან, როგორც ახალი წლის კალენდარს და არის ერთი გაუთავებელი ღრეობა, აბა კანფეტების გაცვლა გამოცვლა, ყალბის სიტყვები, აბა ფეხი ბედნიერი იყოს, გამხმარი ფეხი და ცოდვილი ფეხი რაფერ იქნება, ახლა ბედნიერი. ეგ არის რაღაცა კრეტინიზმი. ქართველები დაბრუნდნენ ისე სიბნელეში და პარალელზე არის ქრისტიანები. სად გაცო გამიჯნოთ რა? რატომ არის ასეთი პომპეზური ეს ახალი წელი რუსეთში და საქართველოში? რატომ არის რელიგიის დონეზე არის აყვანილი და აი სუბიექტის დონეზე, რომ ახალწელს აუცილებლად გოჭი უნდა ქონდეს სახში, თორე დამთავრდა როგორც შეხვდები ახალწელს, ისე დაასრულებ სიცოცხლეს. რა შვაში არის ეს ახალი წელი რა არის რო? რა პიროვნებაა? ეს არის ადამიანის მიერ დაყოფა ამ წელიწადის დროისა, ადამიანი გონიერი არსება და დაყო რა. ადრე სხვანაირად იყო, ადრე ძველ საქართველოში ქორონიკონი იყო, ესე 500 წლიანი მოქცევა. მოქცევები, აი ციკლი იყო ასეთი ციკლი, 500 წლიანი. ის დამთავრდა, დაიწყებოდა მეორე ქორონიკონი, მესამე მოქცევა, მეოთხე მოქცევა. და ყველას თავისი კალენდარი ქონდა ჩინეთს, ეხლაც აქვს ძველი მაიმუნის წელი, მამლის წელი, კატის წელი, ეხლა სასაცილო არის. ქრისტიანობს ქართველიერი და ძველი წარმართულის ისია გაბატონებული, ეს თან ქალაქ თბილისში. აღარაფერს სოფელში გადით რა ხდება?
ის საერთოდ ჩაბარდნენ იქ. თიულეთი საერთოდ დაუბრუნდა ლომისობას და რა ცხოვრებს მეაპოციალებენ, კლავენ, ხრეობენ. არა, ვიცი რა, გულიაგერებათ რა და ახლა აი ამ ას ერქვას აი ეს ევროპული რაღაცა ორიენტაციის ერი ცოტა სასაცილო არის. რუსები кайფობენ ჩვენზე რა. და თან კიდე რუსებს რო აგინებს ქართველი რა. მამლა წაგე ერი. არაფერი რო არ შეუძლია. ილიამ კარგად თქვა თავის ბედნიერებში რა. გარეთ მხდალი შინ ძლიერი. ასეთია ჩვენი ერიო. გარეთ მხდალი შინ ძლიერი. ხო, ერთმანეთში მაგრები არიან. გარეთ როგორ არიან, იცი დაჩუტულები რა ძალიან ისეთი იმით. გადასაფასებელია მეგობრო, აი დასაცინა თავლაპარო. ბაბა ბაბა, მეც მაგ ტომიდან ვარ და თქვენც აი რევიზია უნდა მოვახდინოთ ჩვენში რა. და როცა ქრისტიანობას ვიწამებთ, მაშინ იცი რა არის, გავერკვიოთ რა რა არის ესა და მოგვეკითხება იცოდეთ, ვინც იძახის ქრისტიანი ვარო და არაფერს არ უკვირდება და ბუნებასაც აი თავისას არსავლობს. მოგვეკითხება, ტყავი გაგზრება უფრო მეტად ვიდრე წარმართს. იმიტომ რომ შენ ქრისტეს სახეს ამახინჯებ. არაფერი არ ეტყობა დღეს საქართველოს სახელმწიფოს ეს ქრისტიანული ერია სახელმწიფო დონეს. ეს არის ყრუთა ქვეყანა, ბლუტა ქვეყანა. და ნახეთ როგორი ناقოფებია. შემოგვესია, მაგრამ რა შემოგვესია რა. თუ სადმე მამაძაღლი იყო ყველა ჩვენთან არის. სუტარაკანები. ისედაც აყოფნეს ქართველს ჰაერი და არ გინდა ახლა ჩვენი წილი საყლაპავი ჟანგბადი ზანგზე გავანაწილოთ იქა და ვიღა ტარაკანა ხალხზე. არაფერი არ შემოაქვს. თან როგორ ქურდათ ზიან რა ეგენი? გაურკვეველი პირობებით არიან. რატო შემოდიან? რა უნდა თამ უმშევარ ქვეყანაში? რა, ქარხანა მანდარი ფაბრიკა, ესე იგი, ჯერ შემოყრიან ამას და მერე აშენებენ ფაბრიკა ქარხანას, ამებს შეყრიან. ქართველებს რას უპირებენ? არ ვიცი, აი ესე თუ გაგძლდა მეგობრებო, ძალიან ის არა. არ უნდა ამას ახლა თავის მოტყובה არ არის საჭირო, სირაქლამას პოზა და პოეზიით არ დავამშვიდოთ ერთმანეთი რა, გალაქტიონის ლექსებითა და ადუასათეს. აი სიცულელი ესა რა. დროა საქმეს მოკიდოს ხელი მოსახლეობამ და პირველი დაიწყოს ერთმანეთთან. ერთმანეთის რევიზია უნდა მოხდეს. ეს დაძრები უნდა დაინგრას, არ გჭირდება დაძრები, ტერიტორიასაც პატარა და სახლები აშენონ ხალხისთვის ქუჩაში როწევს. ეს გააკეთონ. და არა უშავს უძველმა ქუჩაში ქადაგოს. ქუჩაში დადიოდა ძალიან ბევრი. იესო ქრისტეს არ ქონდა ტაძარი რომ დამჯდარიყო და იქ ხალხი მისულიყო. შიოლაშვილს რო აქვს სამება იქა და სასახლე რო უდგას იქა თავისი ბუნკერებითა და თავისი ჩერდაკებით. ოქროს ტახტებითა და მოვარაყებულია ყველანაირად, ხო? მაღაზიებითა და თავისი ეზოკარმი დამოთი. და მანდრო დაასაფლავებენ, ხო? ეჭი არ შეგეპაროთ, ხო? ეჭი თმა დაასაფლავებენ, ხო? მაგისი არის სასახლე. ხატსაც გამოჭედავენ, დიდხაც სურათები ხო ყველას აქვს ჩამორიგებული და აა ბატონო, რო კითხოთ, ახლა ქრისტეს სცენი არიან თაყვანისმცემლები? ღმერთს არ უთქვია мама ღმერთს, ეს არის ჩემი საყვარელი ძეო შიოლაშვილზე და მასში გამოვლინდებიო. ეგ არ უთქვია, იესოზე გითხრა. და ქართველი კიდე შიოლაშვილს შეყურებს, თითქოს мама და ძე გამოვლინდებოდეს ამაში. ამაში გამოვლინდება მარქსი, ნამგალი და ურო და შევარდნაძე და კომუნისტები და ათეიზმი და სატანიზმი. და გამოვლინებულია, აგერ რა დღეშია ქართველი ერი. გადააპანწალა ყველა და გააყოლა თვითონ ეშმაკი კიდე ყველა ქართველი შეკან მოდულები. რა დრო დადგა ესე რა საქართველოში, იმიტომ გარბიან მანდა ხალხი. დააგემშვიდობთ ყველას კეთილი სურვილებით, ამა კარგად დროებით.